გამარჯობა, ეთერშია გადაცემა დიდი შესვენება 13 საათია სრულიად საქართველოში. საინტერესო გადაცემა გველოდება წინ. მოდით ვნახოთ ანონსი და მალე დაგებრუნდებით ეთერში. დღეს გადაცემაში ნახავთ გადაცემა ერთი დღე სოფელში, ექსკლუზიური ინტერვიუ ჩვენებურებთან ჰენდექში. გადაცემის სტუმარია ერთი დღე სოფელში გადაცემის ავტორი და წამყვანი ნათია თავდგირიძე. რევაზ ლაღიძის სამუსიკო სკოლის 2025 წლის შეჯამება და 2026 წლის სამომავლო გეგმები. გადაცემის სტუმარია რევაზ ლაღიძის სამუსიკო სკოლის დირექტორი ნატალია ორაგველიძე. ქალი და ბიზნესი, რა გამოწვევები და სირთულეები ახლავს ამ ყველაფერს. თემაზე ვრცლად ისაუბრებს მეწარმე თამარ ნიკურაძე. საახალწლო რიტუალები, როგორ აღნიშნავდნენ ახალ წელს აჭარაში. გადაცემის სტუმარია მასობრივი კომუნიკაციის დოქტორი თამუნა ორაგველიძე. არ დაგავიწყდეთ ძვირფასო ტელემაყურებლებო, გამოიწეროთ ჩვენი გვერდი სოციალურ ქსელში, როგორც YouTube-ზე, ასევე Instagram-ზე და Facebook-ზე. დიდი შესვენება, მარტივად ნახოთ ჩვენი გვერდი და გახდეთ ჩვენი ფოლოვერები. გადაცემა ერთი დღე სოფელში იმყოფებოდა ჩვენს მეზობელ რესპუბლიკაში, თურქეთში, ქალაქ ჰენდექში, სადაც ნათია თავდგირიძემ, გადაცემის ავტორმა და წამყვანმა აღმოაჩინა საოცარი ქალბატონი ფატმა ილდიზი, რომელიც თურქეთში ქართულ ენას ასწავლის. შეხვედრეთ ჩვენებურებთან, ესე ქვია ამ პროექტს, რომელშიც ნათია მონაწილეობს, მას მოვიწვევ ახლა სტუდიაში. გთხოვ ნათია მობრძანდი. ნათია თავდგირიძე გახლავთ გადაცემის ერთი დღე სოფელში ავტორი და წამყვანი, გამორჩეული ჟურნალისტი ჩვენი არხის, გამორჩეული აქტიურობით, თავისი ენერგიით, რომელმაც დაიპყრო თითოეული სოფელი. არა მარტო საქართველოში, არამედ უკვე თურქეთშიც გადავიდა. ნათია, მოგვიყევი აბა ამ ქალბატონის შესახებ და შენი ვიზიტისა ქალაქ ჰენდექში. აუცილებლად, პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, მადლობა რომ გვიყურებენ და მადლობა რომ დაუთმეთ თქვენი ეთერი ამ თემას, იმიტომ რომ ვფიქრობ ძალიან საინტერესო და სენსიტიური თემაა. ჩვენ ვიმოგზაურეთ ჩვენებურებით დასახლებულ ქალაქში და რამდენიმე სოფელში, ეს არის სტამბოლიდან 200 კილომეტრის დაშორებით მდებარე დასახლება, სადაც რუსეთ-ოსმალეთის ომის შემდგომ ჩვენებურები წავიდნენ, დასახლდნენ და აი მართლაც 23 თუ 25 სოფელი ააშენეს და დღეს იქ ცხოვრობენ, აგრძელებენ წინაპრების ტრადიციებს და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არის ინარჩუნებენ ქართულ ენას, რაც ნამდვილად დასაფასებელია. კონკრეტულად ამ ქალბატონზე გვიანბე მოდი ნათია, ვიცით რომ ის არის ინფლუენსერი, ხო? ინფლუენსერობს ასე ვთქვათ. ეს აკეთებს ქართულ ენას რომ ინარჩუნებენ, ეს ამ ქალბატონის დამსახურებაც არის, ის კონკრეტულად ქართულ ენას ასწავლის ბავშვებს, სახელთაობას. აუცილებლად მინდა მოგიყვათ ქალბატონ ფატმა ილდის დურსონზე, რომელიც არის წარმოშობით მაჭახლელი და ეს ქალბატონი როგორც სხვებმა მეც აღმოვაჩინე Facebook-ის მეშვეობით, დავაკვირდი, რამდენჯერმე რომ შემხვდა, იმენად ტკბილად, კარგად საუბრობდა ქართულად, რომ მომინდა რომ გამეცნო. მე რომ ნახე რომ უამრავი ნახვა ქონდა, უამრავი თბილი კომენტარი, ამას უწერდნენ არა მარტო აჭარლები, არამედ მთელი საქართველოს მაცხოვრებლები და დავინტერესდი, ვიფიქრე რომ რატომაც არა, მოდი იყოს ჩვენი ექსკლუზივი, იმიტომ რომ აქამდე ჯერ კამერა მასთან არ ჩასულა, არც ერთ ტელევიზიას არ გადაუღია, მიუხედავად იმისა, რომ არის ძალიან დიდი ინტერესი და ჩვენი ექსკლუზივია, ასე ვთქვათ. დავუკავშირდი ქალბატონ ფატმას, აღმოვაჩინე რომ ის თურმე ქართულ ენასაც ასწავლის ბავშვებს და იქ ცხოვრებს ჩვენებურებს, მუშაობს ასევე სოციალურ სააგენტოში და მოკლედ ბევრ სასიკეთო საქმეს აკეთებს და მილიონობით გამომწერი ყავს, ხო, როგორც საკმაოდ მილიონობით ნახვა, რა ვიცი, ძალიან ბევრი გამომწერი, სულ დარდობდა რომ აი 5000 მეგობარზე მეცო ვეღარ ვიმატებო და ეს ხალხი მწერსო და არ იფიქრონ რომ მე არ ვიმატებო, ანუ დავიწყეო ასაკშიო ეს ყველაფერიო და მამასთან და მეუღლესთან ერთად ცხოვრობს და რამდენჯერმეო რომ უკვე გადავიღე ვიდეო, იმდენათო მოეწონათო ხალხმა, ჩვენ უკვე შევიფერეთო და ყოველდღე ვიღებთ ვიდეოებს და ვდებთ ამ ქართულ ცხოვრების შესახებ. ნათია, სანამ ექსკლუზიურ ინტერვიუს ვნახავთ, საინტერესოა ჩვენი მაყურებელი და არ დავასპოილუროთ, მაგრამ რაღაც ნაწილობრივ მეც გითხარი, როგორია მისი ყოველდღიურობა ერთი დღე და როგორი იყო მისი რეაქცია, როდესაც ქართულმა ეს თქვა ტელევიზიამ და მხარემ გამოხატა ინტერესი მისი საქმის მიმართ, რომელიც ნამდვილად დასაფასებელი და მისასალმებელი. ძალიან გაუხარდა პირველ რიგში რომ ჩვენ ჩავედით იქ და
მართლაც აი წამოსვლამდე სულ მადლობებს გვეუბნებოდა რომ დაინტერესდით, ჩამოდით, გაგვახარეთ და ეს ადამიანებიც გაახარეთო. მოკლედ ასევე მისი დღე როგორია და დილიდან საღამომდე მუშაობს, შრომობს. აქვთ ფერმა, უვლიან ქათმებს, ერთ-ერთ მოშორებულ სოფელში, სოფლის ტიპის დასახლებაა ის ადგილი, სადაც ცხოვრობენ. ამზადებენ რაც მთავარია ქართულ, აჭარულ ტრადიციულ კერძებს და ჩვენ არ გვიგრძნია რომ არ ვიყავით საქართველოში. ეს გასტრონომიული თვალსაზრისითაც რომ გრძელდება ქართული ტრადიციები, ესეც ნიშნავს. აი, აქ სხვათა შორის საუბრობს, რომ ველოდებიო აჭარიდანო სტუმრებსო და გვიმზადებდა ყათმერს. და ეს არის ყათმერი უგემრიელესი ტკბილეული, ასე ვთქვათ, ბაკლავის წინაპარია, რომელსაც ძველად ამზადებდნენ, როცა გოგო გათხოვდებოდა და არ იყო შესაძლებლობა, აი ამას აუცილებლად მომზადებდნენ. ნათია, ხშირად სტუმრობენ ზოგადად ქართული ტელევიზიები ჩვენებურებს? ჟღერდება მათი სათქმელი, მათი სურვილები, რას უსურვებენ ჩვენს ქვეყანას, როგორი მნიშვნელოვანია მათთვის საქართველოს თავისი წესჩვეულებებით, ტრადიციებით, თუ ძირითადად მაინც აჭარის ტელევიზია არის კონცენტრირებული ამ საკითხზე. რო ვთქვა, რომ ძალიან ხშირად სტუმრობენ, მეთქი მოგატყუებ, თუმცა ჩვენ მაინც ვართ პირველები და ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი ვალიც არის, იმიტომ რომ ჩვენ ვართ საზოგადოებრივი მაუწყებელი და მათი ხმა უნდა გავაჟღეროთ იქ, სადაც საჭიროა. ამ ადამიანებს ყავთ აქ ნათესავები. ისინი დღემდე არ კარგავენ ერთმანეთს და გვარებიც კი ახსოვდათ, საიდან წამოვიდნენ. აი მაგალითად სინდიეთის მაჭახლის ერთ-ერთი სოფელია, საფუტკრეთი, ზედამაჭახელიან, როცა საზღვარიორად გაიყო, აი იმ სოფლებიდან არიან წასულები შემდეგ და მაინც ამ ჰენდექში იმიტომ დავსახლდით, რომ ავირჩიეთ კომპაქტურად ისეთი დასახლება, სადაც სულ ქართველები ვიცხოვრებდითო. გულით კივათ, რომ დღეს უკვე ერთმანეთს, ანუ ქორწინდებიან უკვე თურქი წარმომავლობის ადამიანებზე ახალგაზრდები და ვეღარ ვინარჩუნებთ, არა და ძველათო იყო აუცილებლად წესი, რომ ქართველს ქართველი უნდა მოიყვანა ცოლად, გათხოვილიყო ქართველზე და ასე შემდეგ და დღეს ცოტა ამ ამბავშიო ჩავიჭერითო, მაგრამ არაუშავსო, გვინდაო ქართული უფრო მეტად ვასწავლოთ ახალგაზრდებსო, შევძლოთ რომ ენის კურსი უფრო გავაძლიეროთო და კიდევ რაც მთხოვეს იყო ის რომ უნდათ ქართული ცეკვის სტუდია გქონდეთ, მასტერკლასი და ძალიან უნდათ რომ აქედან პროფესიონალი პედაგოგი ჩასულიყო იქ და მათთვის ქართული ცეკვა ესწავლებინა და მე მჯერა რომ ეხლა ვინც უყურებს და ვისაც ეხება ეგ ამბავი აუცილებლად დავეხმარებით და ჩვენი ეროვნული მნიშვნელობის საქმეა ნამდვილად. ნათია, გარდა იმისა, რომ ეს ადამიანები წარმოშობით ქართველები არიან, ისინი უკვე თურქეთის მოქალაქეები არიან და მათ უდიდესი წვლილი შეაქვთ თურქეთის საზოგადოების ცხოვრებაში, იქაურყოფაში, ხო? ესეც მნიშვნელოვანია, რომ ეს ადამიანები ვთქვათ, იქ ცხოვრობენ, არ ევიწყებენ ჩვენს ტრადიციებს და ასევე იქაც ღირებულები არიან, ხო? რა თქმა უნდა, ისინი, აი, მათი მომზადებული კერძები მეზობელ თურქეთში მცხოვრებ თურქებსაც ძალიან მოსწონთ, მეგობრობენ, აქვთ ძალიან კარგი ურთიერთობა და რაც მთავარია, ჩვენი ღირსეული წარმომადგენლები არიან, ჩვენი პატარა ქვეყნის ღირსეული წარმომადგენლები. თუ დაპატიჟე ბათუმში ან საქართველოში. რა თქმა უნდა, ეს ქალბატონი ფატმა წერს წიგნს, მუშაობს წიგნზე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და ღირებულია, უკვე 30 წელზე მეტია შევაგროვე ყველაფერი, ინფორმაცია, ძველი მოხუცების თქმულებები, იგავარაკები და რამე თუ არსებობს. ეს ქართულ ენაზე? ქართულ ენაზე წერს ამ წიგნს, თურქულად და ქართულად, აი აქ მისი ნაწერებია თქვენ კადრში ხედავთ და ამ წიგნს მე მჯერა რომ ძალიან მალე ვიხილავთ და ამ წიგნის პრეზენტაცია ძალიან მინდა რომ საქართველოში გაიმართოს, იმიტომ რომ ეს არის ჩათვალეთ, აი ეროვნული ღირებულების, აი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი და ჩვენ გვექნება უკვე ჩვენ კონკურენცია ერთი დღე სოფელში იქნება ამ წიგნის პრემიერა პრეზენტაცია თუ შუა დღის ეთერში. ნათია, მოდი აი მთელი სეზონი შევაჯამოთ, ხომ? ახალი წელი მოდის, დეკემბერია, იანვრიდან მოყოლებული უდიდეს შრომასდებ, გიყვარს შენი საქმე, მოგვიყევი როგორი იყო ერთი დღე სოფელში 2025 წლის სეზონი. 2025 წლის სეზონი, როგორც სხვა წლები იყო ძალიან საინტერესო, შრომატევადი და მართლაც ბევრი ვიშრომეთ იმისთვის, რომ
ჩვენი რეიტინგი, მაყურებლის სიყვარული შეგვენარჩუნებინა. 13 წელია ეთერში ვართ და ეს არ არის არც პატარა დრო, არც პატარა რიცხვი სატელევიზიო სივრცისთვის და ვფიქრობ, რომ ჩვენ ეს შევძელით, რომ დღემდე გველოდებიან, დღემდე გვიყურებენ და რაც მთავარია, იმ ღირებულებებს ვპასუხობთ, რა ღირებულებებისთვისაც გველოდებიან ყოველ შაბათს 22 საათზე აჭარის მაუწყებელზე. დავამატებ იმას, რომ ქართულ სოფლებთან ერთად ჩვენ ევროპული სოფლებიც მოვიარეთ, რა თქმა უნდა, გვერდს ვერაუვლით ჩვენებურებს და თურქეთში მცხოვრებ უსაყვარლეს ქართველებს და გვინდა რომ ეს ყველაფერი რაღაცნაირად ერთობლივად შევძლოთ, ვაჩვენოთ როგორია ევროპულ სოფელში ცხოვრება, ვაჩვენოთ როგორ ცხოვრობენ ჩვენებურებს და რა თქმა უნდა არ ვივიწყებთ საქართველოს საინტერესო სოფლებს და მჯერა სვანეთში წავალ. დაითვალე რამდენი სოფელში იყავ. პირობა დავდეთ. ჩვენ დიდი ხანია გეკონდა. და სხვა შორის ნათია მიუხედავად იმისა, რომ არის უკვე პროექტით ფარგლებში სვანეთში ნამყოფი, ჩვენ რაღაც ახალი კონცეფტი გვაქვს, რომლითაც სვანეთს კიდე სხვანაირი რაკურსით დავანახავთ მაყურებელს და მგონი რომ ძალიან საინტერესო იქნება. რაც შეეხება ევროპის ნაწილს, მე როგორც ხვდები, ნათია ეს ამ პროექტის ახალი სიცოცხლე არის, ხო? აი 13 წლიანი მოღვაწეობის შემდეგ როგორ ხედავ ერთი დღე სოფელშის მომავალს და როგორი არის პერსპექტივა, როგორ წარმოგიდგენია და რა იქნება ის მთავარი ეს თქვათ ნიუანსი, რომელსაც უკვე მომავალი წლისთვის მაყურებელს პირდები და იქნება საინტერესო. მიუხედავად იმისა, რომ 300-მდე სოფელში ვიყავით უკვე. ვფიქრობ, რომ მოსაყოლი კიდევ ბევრია. დაუბრუნებულ ვართ ერთი და იგივე სოფელში, იმიტომ რომ ტურიზმი იმდენად განვითარდა და სოფელი იმდენად წინ წავიდა და სოფლად ცხოვრება, რომ მოსაყოლი კიდევ ძალიან ბევრია. რაც შეეხება ევროპულ ნაწილს, მართლაც ეს იყო ახალი სიცოცხლე და ვფიქრობ, მსგავსი ტიპის გადაცემები და სიახლეები ჭირდება ჩვენი ისტორიის მქონე გადაცემას და მე მჯერა, რომ აი ჩვენ მარტო ევროპულ სოფელს არ ვიღებთ. იქ ევროპაში მცხოვრებ ქართველებს ვიღებთ, რომლებიც ამ წესჩვეულებებს, ტრადიციებს მიუხედავად სიშორისა, დროისა ინარჩუნებენ და ამასთანავე ქართულ ამბავს უყვებიან იქ მცხოვრებ ევროპელებს და ჩვენ ვცდილობენ რომ ჩვენი ქვეყანა იყოს ერთ-ერთი საინტერესო და კარგად აი სასიამოვნო სამოგზაურო შემდეგ იმ ადამიანებისთვის ვინც მე ვიმედოვნებ რომ საქართველოს, თურქეთის და აი მეზობელი რესპუბლიკების შემდეგ შენ უკიდურეს ჩინეთსაც გადაწყვეტები და იქაური სოფლების ყოფასაც მოგვითხრობ. გვაინტერესებს, ძალიან გვაქვს მოლაპარაკება, ძალიან მაინტერესებს ჩინეთი და ასევე რა თქმა უნდა ამერიკაში მცხოვრები ქართველები, იმიტომ რომ ბევრი ქართველი ცხოვრობს და ბევრი აჭარელი, საკმაოდ წარმატებული აჭარელი და ნახოთ აბა. ესე იგი ევროპის შემდეგ ველოდებით ჩინურ სოფლებს და ამერიკულ სოფლებს. ჩვენ გუშინ საუბრობდით ზოგადად რამდენად არის აქტუალური სოფელში ცხოვრება დღესდღეობით. და მიუხედავად იმისა, რომ იყო მასობრივი შიდა მიგრაცია და ქალაქისკენ დაიძრა განსაკუთრებით ახალი თაობა და სამწუხაროდ აქტუალობა რაღაც პერიოდი მკვეთრად დაკარგა სოფელმა. რაღაცა ესე გვეიმედება, იმიტომ რამდენიმე ესეთი ადამიანი გავაშუქეთ, რომ თითქოს ახალგაზრდები ისევ უბრუნდებიან სოფლის მეურნეობას. უფრო და უფრო ვხვდებით ბუნების ფასს აი ამ რაღაცა ბეტონის ჯუნგლებში მაცხოვრებელი ადამიანები. ხო? თავად რა სიტყოდი ამაზე ნათია, იმიტომ შემგონი რომ ამ კუთხით შეგიძლია კომპეტენტური მონიტორინგი აწარმოო, იმიტომ 13 წელია სტუმრობ და რომ შეადარო 13 წლის წინ სოფლის აქტუალობა ახალ თაობაში და დღეს როგორი მოცემულობა. აჭარაზე გავამახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ აი წლების წინ როცა სოფელში აღარავინ ცხოვრობდა და მხოლოდ მოხუცები იყვნენ, დღეს უკვე ახალგაზრდები აშენებენ კომპაქტურად სახლებს, იგივე ეგრეთ წოდებულ კოტეჯებს, ცდილობენ რომ მათთან ახლოს მდებარე კურორტები განავითარონ, იქ კონდეთ მიწის ნაკვეთი და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან დასაფასებელი, იმიტომ რომ ჩემს ირგვლივ ბევრი ახალგაზრდა ბრუნდება სოფელში, ყოველ შემთხვევაში აი ზამთარში ან ზაფხულში მაინც ცდილობს რომ იქავიდეს და იცხოვროს, ჩაერთოს მაქსიმალურად სოფლად ტურიზმის განვითარებაში და ვფიქრობ, იცით რა არის, ეს მსგავსი ტიპის გადაცემების დამსახურებაც არის. წინა დღით გაიმართა კარგი მასპინძელი, ასეთი დაჯილდოვება მე ვესწრებოდი და ძალიან ვიყავი აი ბედნიერით და მიხაროდა რომ ეს ადამიანები მართლაც პირველად ჩვენ ვიყავით, ვინც ვაჩვენეთ, ჩვენ შევაღეთ მათი სახლის კარი და წლების წინ ვერც კი წარმოიდგენდნენ რომ ამაში
ამაში ფულს გადაუხდიდნენ. ამაში მიიღებდნენ ამ ტიტულს. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ყველა კარგი მასპინძელია, მაგრამ ეს ადამიანები უკვე საუკეთესო სხვა კრიტერიუმებს აკმაყოფილებენ და აი მომავალში უფრო უკეთესად განვითარდება ვიღაცის მიბაძვით გააკეთებს და ამასობაში ჩვენი სოფლები აღარ დაიცლება. სხვა დატვირთვა გვექნება და ბევრი აი თუნდაც ერთი დღე სოფელში რო დაიწყო. დღეს თითქმის ყველა გადაცემა ცდილობს რომ ერთი დღე სოფელში იყოს ოღონდ სხვადასხვანაირად. ანუ საინტერესოა და შემოსავლის წყარო გაჩნდა გარკვეულწილად სოფელში, რამაც განაპირობა ხომ ახალგაზრდების თქო დაბრუნება და მიწასთან კავშირი. ვეღარ ნახავ ვერც ადგილს და ვერც მიწის ნაკვეთს იმდენად მოთხოვნადია და ეს არა მარტო აჭარის მაცხოვრებლებისთვის, არამედ მთელი, იმიტომ რომ გზა არის უკვე ძალიან კარგად გაკეთდა, იქედანაც მოდიან უკვე ცენტრალური ის არის და ქართველი კაცი აუცილებლად უნდა დაუბრუნდეს მიწას და ეს ძალიან პოპულარული ტენდენციაა ბოლო პერიოდში. ვხედავთ ოჯახებს, რომლებიც გადაბარგდებიან ხოლმე ქალაქიდან სოფლებში, მოწყდებიან ამ ქალაქურ ჩახუთულობას, რუტინას და იქ იწყებენ სხვადასხვა მეურნეობის აშენებას და ბოსტანის მოყვანას, ვენახების მოვლას. ამაში ერთი უმნიშვნელოვანესი წილი აგურისა შენ მიგიწვის ნათიანისათვის, რომ ახერხებ ქართულ სოფელს ესეთი პოპულარიზაცია გაუწიო და მადლობა ამისთვის. დაგემშვიდობებით, დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენთან ერთად ნათია თავდგირიძე ერთი დღე სოფელში ავტორი და წამყვანი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა. ვაგრძელებთ გადაცემას წლის განმავლობაში არაერთ საინტერესო პროექტს მასპინძლობთ ხოლმე და პროექტის ავტორებს, მათ შორის ხელოვნება და მუსიკალური ნაწილი ჩვენს გადაცემაში საკმაოდ აქტუალურია და რევაზ ლალახიძის სამუსიკო სკოლა კიდევ უფრო მეტად აქტუალური, იმიტომ რომ არაერთი წარმატებული პროექტი გავაშუქეთ და ასე ვთქვათ, ვისაუბრეთ წლის განმავლობაში. ნატალია ორაგველიძე ყავს სტუმრად, რევაზ ლალახიძის სამუსიკო სკოლის დირექტორი. დღეს რომელთან ერთადაც შევაჯამებთ გასულ წელს და უბრალოდ მიმდინარეს უკვე და ასევე ვისაუბრებთ სამომავლო პერსპექტივებზე. მოგესალმებით. მოგესალმებით. ჩვენი დიდი ოჯახის წევრებო. უკვე თამამად ვამბობ ამას, იმიტომ რომ მართლაც ესე ვგრძნობ, რომ ჩვენთან ერთად თქვენც მუშაობთ, მოქმედებთ და ჩვენს წარმატებებს სიამოვნებით. იზიარებთ, დიახ, სრულიად დამსახურებულად, იმიტომ რომ დღეს მართლა რეკლამები არის ძალიან ბევრს ნიშნავს, იმიტომ რომ ეს არის მთავარი მოტივატორი. და ძალიან დიდი სტიმულის მომცემი როგორც ბავშვებისთვის, ასევე პედაგოგებისთვის, ხელმძღვანელობისთვის და მშობლებისთვისაც. დიდი მადლობა. ძალიან ყურებადი არხიბძანდებით და მადლობა. დიდი მადლობა. ხშირი სტუმარი ვარ თქვენი. მოგვიყენებთ აი ეს წარმატებების ჯერ ჩამოვთვალოთ და შემდგომ თითოეულზე დავკონკრეტდეთ თითოეულის მნიშვნელობაზე. ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ქალაქისთვის. დაიწყო ძალიან აპოთეოზურად პირდაპირ არიზში დასოების სასახლეში ანდრია კაპანაძის კონცერტით და ეს იყო ძალიან ბევრის მთქმელი ფონდ ლირას გამარჯვებული ქალბატონ ელისო ბოლქვაძეს და მიშელსონის რჩეული გახდა ეს ჩვენი პატარა მაშინ 10 წლის ბიჭუნა და გაამართლა მოლოდინი იმის წინ ბაჩი მიქელაძე და აი რაღაც ესტაფეტასავით გადმოდის და აი უბედნიერესია რომ 2026-ში ანდრია კაპანაძეს მოუწია და იგივე მისია დაეკისრა რომ კვლავ წარმოადგინოს ჩვენი რეგიონი, ჩვენი ქალაქი და სრულიად საქართველო. იყო პარიზი, რა თქმა უნდა, იყო ტრადიციული თურქეთი, ძალიან დიდი მასშტაბური საერთაშორისო კონკურს ფესტივალი, სადაც 8-9 ქვეყანა არის ხოლმე ჩაბმული და ყოველთვის აქტიურად ღებულობთ მონაწილეობას, ვინაიდან მოთხოვნები არის სერიოზული და აი ამ მოთხოვნებზე, ამ ჟანრებზე იზრდებიან ბავშვები და ძალიან დიდ გამოცდილებას ღებულობენ. თან იქ მუსიკალური ბანაკია, ერთკვირიანი და ბავშვები, ჟიურის წევრები, ყველანი ერთად ცხოვრობთ ხოლმე და დიახ, იქ იმართება კონკურსები და ისიც ეს ყოველგვარი კომპლექსებისგან ბავშვებს ათავისუფლებს. ეს კომუნიკაციაც ძალიან ნიშანდობლები არა, ერთი სფეროს წარმომადგენლები. თან იქვე მასტერკლასები, რეკომენდაციები, შენიშვნები, აი ეს ყველაფერი ხდება პერმანენტულად და პროფესიულად იზრდება შეიძლება ითქვას. აუცილებლად მე იცით ჩვენმა მრავალწლიანმა გამოცდილებამ ეს მიჩვენა რომ აი ასეთი თურქეთი და ბორჯომი ეს ორი ლოკაცია არის სტაბილურად მადლობა დიდი ქალბატონ სიჩნობიჭიკაშვილს ორგანიზატორს ხოლმე რომ უკვე ამდენი წელია ერთგულად ემსახურება ახალი თაობების წარმოჩინებას, დროულად წარმოჩინებას და პედაგოგების ასევე რეკლამირებას და პროპაგანდას
ძალიან დიდ მუსიკალურ სივრცეში, რომ აი ეს ქართული სკოლა, ქართული მენტალობა, ქართული რეპერტუარი, მე ყოველთვის ხაზგასმით ამას ვამბობ, რომ მართლა დიდ რეკლამას ვაკეთებთ და ჩემი სკოლის ბავშვების რეპერტუარში ყოველთვის არის ჩვენი ქართული მუსიკალური შედევრები და ძალიან მოთხოვნადი ხდება, ინტერესდებიან კომპოზიტორებით, მათი ცხოვრებით, ბიოგრაფიით, ნოტებით და აი ესეც უკვე ძალიან დიდი დიპლომატია არის კულტურათა შორის. დიპლომატია და კულტურათა დიალოგი ახსენეთ, ჩვენ ვიცით ქართული მუსიკის შესაძლებლობები, ქართული ხელოვნების პოტენციალი, თუმცა ასევე მნიშვნელოვანია მისი ექსპორტი, ხო? მე ვიცი რომ თქვენ წლის განმავლობაში ხშირად მიდიხართ ხოლმე გასტროლებზე. რათა გაიცნოს ჩვენი უნიკალური კულტურა, სამუსიკო ხელოვნება მსოფლიო. მოგვიყევით ამ გასტროლების შესახებ, მათ დახვედრაზე, უკუ რეაქციაზე, ყურადღებით მოგისმენთ და სად ბრძანდებოდით წლის განმავლობაში, რომ მოგვიყვეთ? ეს იყო საფრანგეთი, გერმანია, თურქეთი, ლიეტუვა, ესპანეთი, უნგრეთი, აზერბაიჯანი, ბევრჯერ საქართველო, თბილისი რა ჩვენთვის არანაკლებ მნიშვნელოვანია, ასევე ზესტაფონი, ლანჩხუთი, ქუთაისი, ეს ის ლოკაციებია, აი საქართველოს გარდა რომელ აუდიტორიას გამოხობდით? საფრანგეთი ახსენეთ, გერმანია ახსენეთ. როგორ ღებულობენ ქართულ კულტურას? ой, ძალიან დიდი სიამოვნებით, სიხარულით აღტაცებით, ვინაიდან მათთვის იცით ქართველი ბავშვის სცენაზე ეს არის განსხვავებული ემოცია. განსხვავებული მუხტი, რომელიც ძალიან ეხება მათ სულიერებას და ამას გამოხატავენ მხურვალი აპლოდისმენტებით. რაც მოხდა აი წელს პარიზში, საფრანგეთში, დიახ, ანდრია კაპანაძის მისამართით და გერმანიაში ბაჩი მიქელაძის, სადაც ჰქონდა საელჩოში კონცერტი ბერლინში და უღმესი მადლობა ჩვენს უცვლელ მასპინძელს, ბატონ პავლე შპეტიშვილს და კულტურის სამინისტროს, რომ სწორედ მათი ერთობლივი პროექტია ეს არაჩვეულებრივი გასტროლები, დიახ, სრულიად უსასყიდლო და აი იქ ჩვენ ძალიან არაერთ კონცერტს ვაძლევთ, ასე ვთქვათ, გერმანელ მაყურებელს პოცდამსა და ბერლინში სხვადასხვა ლოკაციებზე და აი გერმანელი ახალგაზრდობა სწორედ უსმენს და იძენს ახალ მეგობრებს ქართველი თინეიჯერების სახით. იქ არის ასაკიც განსაზღვრულია 13-დან ზემოთ, 13-დან 18 წლამდე და ეს ის ასაკია, რომელიც მართლა ძალიან ბევრს გასცემს და ბევრს ღებულობს. ნატალია, თქვენ საკმაოდ ისეთი ჩაუნათვალი გააკეთეთ და ჩვენ ვიცით რამხელა შრომატევადია, რამდენად შრომატევადია ეს პროცესი. აი რა არის თქვენთვის მთავარი мотиваცია წლის განმავლობაში ამდენი ღონისძიება თან ამდენ ქვეყანაში ამდენ ლოკაციაზე საკმაოდ რთული იქნება და არ მარტო თქვენთვის დარწმუნებული ვარ იმ ადამიანებისთვის რომელთან ერთადაც ქმნით პროდუქტს. დიახ. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პასუხისგებლობაა ორმაგი ნიჭიერი ბავშვი, როდესაც ყავს სკოლაში. ამის ისე გაფრთხილება უნდა, ისე მოფერება უნდა. ჯერ ის რთულია, რომ აი ზოგადად უმეტეს შემთხვევაში ნიჭიერი ბავშვი არის ზარმაცი, ხო? ძირითადად ასე. მშობელს უნდა ყველგან მოასწროს, მესმის სპორტი, ქორეოგრაფია, აუცილებლად უცხო ენა, ხატვის ნიჭი ამ ბოლოს ძალიან ბევრ ბავშვს აღმოაჩნდა სხვათა შორის. მიხარია თან, მაგრამ დროსაც გვარდნეს. მე რა თქმა უნდა ამ ნიჭიერებას ვიცავ, ყველანაირ პირობას ვუქმნი, რომ წარმოვაჩინოთ და გავაკეთოთ მისი რეკლამირება. და აი ამას სწორედ ამისთვის ვაკეთებ ძალიან ხშირ მოსმენებს. აი ეხლაც მაგალითად, ხო, რა დროს პირველი კლასი შევდა, რატომაც არა, 3 თვე გავიდა. ხო, მე მაინტერესებს კვირას მაქვს ზეიმი პირველი კლასელებისთვის. მათ ყველას აბსოლუტურად მოვისმენ, გავეცნობი და თავიდანვე დავინახავ პოტენციალს. აი, ამას როგორ ახერხებთ? აი, ეს მაინტერესებს ზუსტად ხალბატონ ნატო, იმიტომ რომ წლებია, რაც წარმატებულია რევას ლაყიძის სკოლა. და თქვენი ყველა მოსწავლე, ხო, ერთ-ერთი მათგანი ჩემი ოჯახის წევრია და მართლაც აი, როგორც ნანუკას თაობაში ეს ნიჭიერი ხალხი ავანგარდში, იგივე ანრი კაკაბაძე შეგვიძლია მოვიკითხოთ უნიჭიერესი ანრი თორნიკე ბერიძე, რომელიც ახლა უცხოეთშია და ასე შემდეგ, ხო, მოვედით უკვე ახალ თაობასთან.
გარდა იმისა, რომ უნდა გქონდეს მუსიკალური მონაცემები ბავშვს, რა არის კიდევ ნიშანდობლივი, რის გამოც სწორედ მათზე აჩერებთ არჩევანს და მიყავთ უცხოეთში, როგორც ელჩები ჩვენი ქვეყნისა და ასეთი წარმატებული ბრუნდებია. ეს ინტუიციაც არის ერთგვარი შეიძლება? რა თქმა უნდა, ბავშვი ახლა სამ თვეში ნამდვილად დაასვამ დიაგნოზს თუ რა შეიძლება იმისგან გამოვიძერწოს და მე უკვე ვცდილობ შეუქმნა ეს პირობები, რომ мотиваცია გაეზარდოს, მოუნდეს მუშაობა, იმიტომ რომ იცით რა, რაც არ უნდა ნიჭერიყოს ბავშვი თუ არ შრომობს, არ გამოვა ის შედეგი, აი რაც ჩვენ გვჭირდება და გვინდა. თუნდაც აი დასოს სასახლეში და შესრულება ნაწარმოებების თუ ნებისმიერი კონკურსი და ფესტივალი, ნებისმიერი უკვე, იმიტომ რომ ძალიან პრეტენზიულია მაყურებელი და მსმენელი, იმიტომ რომ ქართული ნიჭერება უკიდეგანოა და კი ხედავთ რომ მთელი მსოფლიო მოიცვა ამ ჩვენმა მუსიკოსებმა, ხო? სხვადასხვა მიმართულებით ეს იქნება ფორტეპიანოც, იქნება ვოკალი თუ საორკესტრო ინსტრუმენტები, ყველგან ქართველმა ნიჭერმა და პლუს შრომის მოყვარემ და პლუს კარგი სკოლა გავლილმა დაიპყრო მართლაც მსოფლიო საკონცერტო დარბაზები. შრომის გარეშე ნიჭი ძალიან გამოვა ჩემო, არაფრით არ გამოვა. და სიყვარული ალბათ ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმიც არის, ხო, გარკვეულწილად. სიყვარული აი მართლა შემიძლია ის თამამად თქვა, რომ ჩვენ სკოლაში ბავშვებს უყვართ მუსიკა და ისე ეჩქარებათ კონცერტები სცენაზე გამოსვლა და ამისთვის დიდი მადლობა ჩემს პედაგოგებს, რომ ახლა ყველა შეიძლება ერთნაირი შედეგი ვერ აქვს, მაგრამ იმ პროგრამა მინიმუმს იმ პატარა ბავშვების გულებს ნამდვილად ახალისებენ, მშობლებიც მადლიერები არიან და სამაგეროდ ისინი ძალიან კარგი და ხარისხიანი მსმენელები იქნებიან. მსმენელები, ყველა მუსიკოსი აღჭირდება. აბსოლუტურად ნიშანდობლივია და ზუსტად ეს არის საინტერესო, რომ აი ბევრმა თქვენმა ძალიან ნიჭიერმა მოსწავლემ საბოლოო ჯამში მაინც არ გააგრძელა თავისი კარიერა მუსიკის მიმართულებით, ну გარკვეული დაბრკოლებების გამო, ხო? იქ რაღაცა სად უნდა დავსაქმდე, ძალიან რთულია იქ პროდიუსერის ყოლა აუცილებელია იმისთვის, რომ რაღაცა უცხოეთის ბაზარზე გავიდე. აი ამ სირთულეებზე გვესაუბრეთ, იგივე ხა ახალი თაობა, უკვე დახუნძლული ამდენი მნიშვნელოვანი პრიზით და შემდგომ რა ხდება? როცა ამთავრებენ მუსიკალურ სასწავლებელს, რა პერსპექტივები აქვს კონკრეტულად პიანისტს საქართველოში? პიანისტს როგორ აი დავით ხრიკული ავიღოთ თუნდაც, ხო? და მსგავსები, არის სანდრო გეგეჭორი, სანდრო ნებიერიძე. ძალიან ბევრი, ძალიან საინტერესო პიანისტები ყავს საქართველოს თანამედროვეობაში. როგორ უნდათ გავიდნენ ევროპის აი მსოფლიოს მასშტაბით ეს ადამიანები? მართლაც საჭიროა იქ რაღაც განსაკუთრებული კონტაქტები, ვიღაც განსაკუთრებული ავტორიტეტების გულშემატკივრობა იმისთვის, რომ ნიჭის რეალიზება მოხდეს. კი, ისეთ რა, აი ერთ კონკურსში გამარჯვება გასაღებია უკვე სხვა კონკურსებისთვის იქ შემოთავაზებები მოდის და გეუბნებიან, აი თქვენ მიწვეული ხართ, თუ გნებავთ თადე თქვენი ძალები, თქვათ იმ კონკურსზე უფრო რთულზე, უფრო საინტერესოზე და აი ეს უკვე ჩვენზეა მივიღებთ თუ არა, გავაგრძელებთ თუ არა და რა თქმა უნდა ვაგრძელებთ და მე ძალიან ზრდის ამ ბავშვებს სიმფონიურ ორკესტრებთან ურთიერთობა და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ბატონი დავით მუქერია, ბატონი მამუკ ალაფიშვილი ყველაფერს აკეთებენ, რომ ჩვენ უსასყიდლოდ გქონდეს ეს ფუფუნება, რასაც სიმფონიურთან თანამშრომლობა ქვია. ძალიან ჯერდი გემოვნების ჩამოყალიბებას, მე სცენაზე თავისუფლება, თავის თავში რწმენა, უდიდესი გამოცდილება და სურვილი რომ გააგრძელოს ეს საქმე. და დაუშვათ მისთვის ეს გახდეს პროფესია. იმიტომ რომ ახლა 20 ბავშვიდან რომ ერთი გახდება პროფესიონალი მუსიკოსი, ეს უკვე ძალიან დიდი გამარჯვება სკოლის და პედაგოგის. დავით ხრიკული ვახსენეთ და მეც ისევე როგორც ყველა ქართველობა, უდიდესი მეტგაცრუება გადვიცადე, იმიტომ რომ მინდოდა რომ სამეულში მაინც შესულიყო ეს ადამიანი და როგორც ამბობენ პროფესიონალებიც მართლაც იმსახურებდა მას. მე ხა დილეტანტი მსმენელი ვარ და პროფესიონალებიც ამბობდნენ რომ იმსახურებდა. აი რატო მოხდა ეს თქვენ? ну ამას პასუხი ნამდვილად არ არის, მაგრამ იცით რა, მაგრამ დავით ხრიკული გახდა ჩათვალეთ გრან-პრის მფლობელი და სოფლიო გამარჯვებული. ვინაიდან დავით ხრიკულს რომ ეხლა გულშემატკივრები ყავს და შემოთავაზებები აქვს სრულიად სოფლიოს საუკეთესო საკონცერტო დარბაზებში. თვითონ ვარშავა შოპენის სამშობლომ რომ მოიწვია რამდენიმე კონცერტი და ეს ანაზღაურებადია ყველაფერი რა თქმა უნდა ჰონორარებით და გახდა ძალიან მოთხოვნადი და ძალიან
ცნობილი უკვე პიანისტი, ასეთი ცნობადობა და ასეთი შემოთავაზებები არც იმ პირველ ადგილს, არც მეორეს, არც მესამეს. აი ეს არის მთავარი გასაღები, რაზეც საუბრობთ. ანუ ხალხის სიყვარული და ხალხის პრიზი მერწმუნეთ, ეს უფრო ბევრად მეტია დავითის შემთხვევაში და ეხლა 27-ში და 30-ში ორი არაჩვეულებრივი კონცერტი აქვს თბილისში. სამწუხაროდ ძალიან დაკავებულები ვართ, თორემ სიამოვნები დავესწრებოდი. აი ანი მახსენა პროდიუსინგის და მის ტექნიკური ნაწილი, რომელიც დღეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა მუსიკალურ სამყაროში. აი შიდა წლებში თუ არის საუბარი თუნდაც იმაზე, რომ ეს პროფესია უფრო მეტად თქო წინ წამოწიოს და უფრო მეტად ესეთი მნიშვნელოვანი გახდეს, ვინაიდან მუსიკოსს მხოლოდ ნიჭის ასე ვთქვათ პომპეზურად წარმოჩინება კი ეხმარება შემოთავაზებების ნაწილში, თუმცა ამის ტექნიკურად სწორად დაალაგება ალბათ სწორედ პროდიუსერის საქმე და ნაწილია. აი თუ არის ეს მთავარი გამოწვევა და შიდა წლებში რა ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი წინსვლები არის და საუბრები ამ პროფესიასთან მიმართებაში. იცით მე დადგა დრო უბრალოდ ყოველთვის აი ყველა ხელმძღვანელის უდიდესი მადლიერი ვარ რომ მართლა არ მქონია არანაირი შეფერხება ამდენი წელია სკოლა სათავეში ვდგავარ და ჩემი კოლეგების დამეთანხმებია და სხვა სკოლებიც მაგრამ აი ეხლა უკვე კულტურის სამინისტროს რომ ჩვენი კოლეგა ყავს ხელმძღვანელი იცით ეს დარბაზებშიც უკვე გამოიკვეთა სწრებადობაზე, მეტი ინტერესი, მეტი ჩართულობა მუსიკოსების სხვადასხვა აქტივობებში, სხვადასხვა გამოწვევები და ნამდვილად მეტი გასახანია უკვე დღეს. უბრალოდ ალბათ თალკე კულტურაც რომ გამოიყო, განათლებაც არაჩვეულებრივად მუშაობენ, ერთმანეთის იავსებენ და ორივე ისეთ საქმეს აკეთებს ჩვენი რეგიონისთვის და ზოგადად საქართველოსთვისაც კი რომ აჭარა ყოველთვის იყო არის და იქნება მართლაც გამორჩეული ყოველ მხრივ და რესურსებიც აქვს იმის რომ ამ კუთხითაც წინ წავიდეს და ეს უკვე ნამდვილად სახეზეა ჩვენი ამდენი სხვადასხვა პროექტი ამდენი გასვლა აბა ვისი მხარდაჭერით თუ არა ჩვენი მზემდგომი ხელმძღვანელობა სკოლა და მშობლები ხო ეს ყველაფერი ერთად მის საერთოდ არაჩვეულებრივ ამინცდა. რა თქმა უნდა მე უკვე ვცნობ წინსვლას დაინტერესებას რატომ არის რომ მოიმატა ასეთმა პროექტებმა მთელ მსოფლიოში. იმიტომ რომ ინტერესი გაჩნდა მეტიანა, დაფასდა, დავინახეთ, მოვისმინეთ, ერთმანეთის მიღწევები გავაანალიზეთ, შევაჯამეთ და კიდე რაც თავარია ნახეთ მადლიერების პიკი. აი დღეს მაგალითად იმართება გრანდიოზული დაჯილდოება და ამ სასწაული წლის გაცილება G17-ში დიახ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კულტურის სამინისტროს მიერ. 22-ში ბათუმის მუნიციპალიტეტის მერია გვაჯილდოვებს და აი მეტი ამის დანახვა, აღიარება სტიმულირება, мотивация ჩვენ პატარა ბავშვებივით გვიხარია. ხო, იმიტომ რომ როდესაც სახელმწიფო დგას ხელოვნების გვერდით ეს კი, ნამდვილად ყოველთვის იდგა და ახლა მით უმეტეს დგას. კულტურისა და მუსიკის გვერდით. ჩვენ ვართ ერთი არაჩვეულებრივი ელჩი ყველა ფინანსური მხარდაჭერა აუცილებელია, იმიტომ რომ დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული ოჯახებისთვის გასტროლი, ხო? ბავშვის გასტროლი, აი რაღაცა ფორმა, დრესკოდი უნდა დაიცვას, გზავრობა, ამიტომ ხელშეწყობა ხდება ამით ნიჭიერი ადამიანების, იმიტომ შეიძლება ადამიანი დაიკარგოს, იმიტომ რომ ოჯახს არ ქონდა ფინანსური საშუალება, რაც ძალიან დასანანია და სამწუხაროდ ხშირად ხდება ჩვენს ქვეყანაში. იქ სოციალურად დაუცველებისთვის არსებობს ხო გარკვეული პროგრამა. როგორ არა, მაგათ ყოველთვის იცით, როდესაც ახლა გუნდური გასვლა გვაქვს, აი დანიაში ხო როგორ ის მოვიპოვეთ ჩვენ. არა, სწავლას გულისხმობ. სწავლა? სწავლა უფასოა. აი სწავლა უფასოა. ეს გიორგი თავამაიშვილმა შეძლო. თელ საქართველოში სხვადასხვა ფასიანია სწავლება. მიზერია თუ რა არის ფასიანი ყოველთვიური და ჩვენთან უკვე წლებია რომ ბატონი გიორგის მინისტრობის დროს მოიხსნა სწავლის გადასახადი. დღემდე გრძელდება. თელ აჭარაში დღემდე გრძელდება. დავბრუნდით ეთერში, ვაგრძელებთ საუბარს არაჩვეულებრივ ნატალია ოროგელიძესთან ერთად და პრინციპში გავჩერდით სამომავლო გეგმებზე ვსაუბრობდით. გარკვეულწილად შევაჯამეთ 2025 წელი, საკმაოდ ნაყოფიერი იყო. სედმი წელი. სედმი წელი და შევაჯამეთ. ეხლა ვისაუბროთ უკვე მომავალ წელზე, რა გეგმები გაქვთ და როგორი გაქვთ გაწერილი, ეს ვთქვათ დღის. ძალიან აქტიური წელია, თქვათ, ხო ძალიან კარგია. მეორე მხრივ ძალიან რთული იმ მხრივ რომ უკვე ადარებ ხო 2026 წელი ნაკლები აღარ გინდა რომ პროგრესი უნდა გქონდეთ აუცილებლად ამასა მაღალია ხო უნდა ვერ ჩამოვწევთ ამ თამაშს და 2025 წელმა დაგვიტოვა ორი არაჩვეულებრივი
უკვე 100%-იანი აქტივობა, რომელიც უნდა განვახორციელოთ და ვალდებული ვართ. ერთი არის ზუსტად ისევ პარიზული გამეორება, პარიზული ვოიაჟი და უფედნიერი მასე რომ ზედიზედ მე-13 მიწებს ნანუკამ უკვე ძალიან კარგად დამიბედა პარიზი ჩემოანა მომიკითხე ჩემი უსაყვარლესი მოსწავლე და არაჩვეულებრივი მსმენელი არაჩვეულებრივ დღემდე ეს ნამდვილად არის ჩვენი ერთობლივი დამსახურება პარიზში კვლავ დასო სასახლეში 12 მარტს უკვე ვაჟღერებს ზუსტად რიცხვს 12 მარტი ანდრია კაპანაძე და ორი არაჩვეულებრივი ბავშვი ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ცენტრალური სასწავლებლიდან ქალბატონი ელისოს და მიშელსონის შერჩევით ეს სამეული გაემგზავრება პედაგოგებთან ერთად პარიზის დასაპყრობად მორიგჯერ და ელიტარული პუბლიკის წინაშე იმედია წელსაც მომავალშიც ვასახელებთ და ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის აგვისტოში 6-16 აგვისტო უკვე შვედეთში გუნდის მიერ მოგებული ევროპის ჩემპიონატი, საგუნდო ჩემპიონატი და რომელმაც გადაგვისროლა მსოფლიო საგუნდო კონკურსზე, სადაც 500-მდე გუნდი მიიღებს მონაწილეობას და რომ გავიმარჯვოთ. ჩვენ გარანტირებულად მიწვეული ვართ და არ ვიცი, აი, მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ უკან დახევა არ ჩვევია, დრო ბევრი გვაქვს და უკვე იმ პროგრამაზე მუშაობს მაგდა და იმედი მაქვს, რომ ხელცარელები ნამდვილად არ ჩამოვალ. საუკეთესო სამეულში უნდა მოუხდეთ. არასდროს ეს პროგრამა მინიმუმია და მაქსიმუმი რა თქმაო და ჯერ არ ვიტყვი მაინც. წარმატებები. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ყოველთვის გულს გვიხარებთ და დიდი იმედით გვევსება გული მართლა, როცა გისმენთ თქვენს ქალბატონ მაგდასაც უვლევ წარმატებას გისურვებთ. დიდ შრომას დებთ და ეს ყველაფერი ფასდება და ეს გვიხარია. დიდი ინვესტიცია იდება ახალ თაობაში. ნატალია ორაგველიძის მასპინძლობთ. მადლობა დიდი. რამოდენიმე ხნის წინ ქალ ბიზნესმენთა ფორუმის დაჯილდოების ცერემონიალის წამყვანი მომიწია და აღფრთონებული დავრჩი თუ რამდენი ქალბატონი ყავს რომლებიც ბიზნესით არიან დაკავებული და საკმაოდ წარმატებულები. ერთ-ერთი მათგანი მინდა დღეს მოვიწვიო. არ ელოდით ჩემო გიორგი? ამდენს არ ველოდი ჩემო ანი. მოკლედ თამარ ნიკურაძე მინდა მოვიწვიო დღეს დიდი შესვენების სტუდიაში მეწარმე ლიდერი Queen's აკადემიის დამფუძნებელი რომელიც ადამიანებს ეხმარება უცხო ენის შესწავლაში და მთარგმნელობით საქმიანობაში მობრძადეთ ქალბატონი თამარ მოგზადით გამარჯობა მოგესალმებით ჩვენ გვიხარია ნებისმიერი წარმატებული ქალბატონი მეწარმის სტუმრობა ჩვენს ეთერში ნამდვილად გამორჩეული პერიოდია ჩვენს ეპოქაში, როდესაც ქალის როლი გაზრდილია 10-ჯერ და 100-ჯერ, ხო? ჩვენ ხედავთ ჩვენს გვერდით წარმატებულ ქალბატონებს, რომლებიც ნამდვილად სამაგალითოები არიან, ხო? ერთ-ერთი მათგანი თქვენ ხართ. რას ნიშნავს დღეს საქართველოში ქალმა აკეთოს ბიზნესი, იყოს ლიდერი და მამაკაცებს შურდეთ მათი, საინტერესოა. არა, მე მგონი ხო, რატო გშურთ? ერთ ალბათ ისმერ მამაკაცი ხარ წარმატებული ქალი გვერდით და არა. მე ხა ჩვენზე არ ვსაუბრობ ზოგადად. საერთოდ ამ საუბარი რო გვიწევს ბუდიშთაბა რაღაცა გენდერს რო ყოფთ და აი მეწარმე ქალი, მეწარმე კაცი, აი რა მაგარია მეწარმე ქალი ეს უკვე ნიშნავს იმას რომ რაღაცა გარკვეული სტერეოტიპები მაინც დარჩა შეიძლება ჩვენს ქვეყანაში, ხო? ამ მიმართულებით, თუმცა გვიხარია რომ ტენდენცია არის აბსოლუტურად პოზიტიური. პოლიტიკაში წესია. უფრო მეტი მამაკაცია. კი ბატონო და ქალის როლი ყოველთვის იყო ძალიან დიდი. ეხლა უბრალოდ ქალბატონებმა ის მოიპოვეს ეს შინაგანი დამოუკიდებლობა, რაც სამწუხაროდ იყო შეზღუდული, რაღაცა ეპოქალური სისტემური დამოკიდებულებების გამო და ეხლა ფინანსურად დამოუკიდებელი ქალი, მდგრადი, ემოციურად ძლიერი, კარგი დედა, ახალი თაობის აღმზრდელი მოგვიყევით ალბათ ხოთ რა იყო მთავარი გამოწვევა ზოგადად ამ გზაზე ვიდრე რომ ქალებს ზუსტად ახლა ანიმ რაც ახსენა ალბათ ეს არის იმ ყოველფრის შედეგი და მიზეზი რის გამოც ქალებს აი ამ გზაზე ბევრი სხვა წინააღმდეგობა ხდება განსხვავებით კაცისგან და რატომ საინტერესო მოგესალმებით ყველას მივესალმები მაყურებელსაც ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ვეცდები გაგიზიაროთ ყველაფერი რაც გამოვიარე
პირველ რიგში თქვენ ახსენეთ, რომ ალბათ მამაკაცებსო შეშურდებათო და ჩემი პირადი აზრია და ალბათ ბევრი ქალბატონი გაიზიარებს, თუ გვერდით და ირგვლივ ძლიერი მამაკაცები ტრიალებს, მათ არანაირი პრობლემა არ აქვთ ამის. პირიქით მიესალმებიან და მე მგონი მოხარულებიც კი არიან, რომ ქალები უფრო მეტად იყვნენ ჩართული აი ბიზნესში, ცოტა სენსიტიური თემაა ჩემთვის. და ვფიქრობ, სწორი გადაწყვეტილება იყო ჩემი მხრიდან, როდესაც წლების წინ დავიწყე ამაზე ფიქრი, რომ მქონოდა საკუთარი ბიზნესები, არა მარტო ერთი და მინდა რომ მომავალში კიდევ უფრო მეტი მქონდეს. უფრო ცუდ უნდა მოგვიყვეთ, რამდენი წლის წინ რა ბიზნესებს გულისხმობთ, ამხელა ინვესტიცია ჩადეთ ამ ყველაფერში, ემოციური, ინტელექტუალური? ყველაფერი დაიწყო იმით, რომ მე ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, სამსახურში მოსიარულე ადამიანი ვიყავი და ერთ მშვენიერ დღეს გამიჩნდა იმის სურვილი, რომ ეკეთებია ქველმოქმედება. და ძალიან მარტივად დავიწყე მეგობრების, ასე ვთქვათ, დახმარებით, დავპოსტე Facebook-ზე და ძალიან ბევრი ადამიანი გამომეხმაურა და ჩვენ დავიწყეთ ერთობლივად ქველმოქმედება. ნუ ეს გარკვეული პერიოდი, ეს მე მრავალი წლის წინანდელ ამბავს ყვები, ანუ რაც იყო мотиваცია ჩემი, ასე ვთქვათ, ბიზნესებში ჩართვის. და რამოდენიმე წელი გასტანა, ნუ დღემდე ვარ ჩართული საქველმოქმედო ორგანიზაციაში და ღონისძიებებში, თუმცა უკვე სხვანაირად და რას დავაკვირდი, იცით, აი კი ერთხელ, ორჯერ, სამჯერ და უშუალოდ მეგობრები დაგეხმარებიან, შეიკრიბება ეს თანხა, გაკეთდება, მე ყველაფერს გამჭვირვალედ ვაკეთებდი, ანუ გარდა იმისა, რომ ამ რაღაცას ვაკეთებდი. და ნუ უმეტესწილად ჩემი ახლა რესურსები იყო ჩადებული, რა თქმა უნდა, თანხა ხა ისეთი მნიშვნელობით არა, მაგრამ იყო და უშუალოდ ჩემი დროის რესურსი, ჩემი ასე მოქმედებების რესურსი, რა თქმა უნდა, ფინანსურიც და მოკლედ როგორი რაღაცა იცით, ახლა საქველმოქმედო ფონდში და ზოგადად ხალხის ნდობა საქველმოქმედო ფონდების მიმართ ცოტა სკეპტიკურია ბოლო პერიოდში და არა მარტო ბოლო პერიოდში, ყოველთვის ასე იყო და ნუ ახლა მე რომ ამას ესე ვაკეთებდი, ასე თუ ისე ხალხი მომყვებოდა. მაგრამ შემდეგ ნახეთ როგორ აიცით, ნელდება ეს ინტერესი, რაღაც ერთხელ ორჯერ გააკეთა, მე სხვები მოდიან და მოკლედ დავიღალე იმით, რომ აი ვიღაცას უნდა ეხვეწო, რომ ეს გააკეთო, ხო? და ვიფიქრე, რომ დავიწყებ ბიზნესით და ჩემი, ასე ვთქვათ, გაყიდული პროდუქტით და მართლაც ასე მოხდა. პირველი იყო ჩემი წიგნი, რომლითაც, ანუ საქველმოქმედო აქციები დავიწყე, გავაგრძელე უფრო სწორად. და ვაპირებდი, რომ აი ამ ჩემი წიგნით ძალიან ბავშვურად გამომივიდა მაშინ, რომ მინდოდა ეს ბევრი წიგნი გამეყიდა, თითქოს ის წიგნის კონცეფცია რა იყო? წიგნის კონცეფცია იყო მხატვრული ლიტერატურა იყო, ჩვეულებრივი იყო დაავადებაზე, ნუ გეცოდინებათ ჩემი წიგნი გარკვეული მრავალი წლის წინ რომ დაიწყო ეს აჟიოტაჟი და მოკლედ აი ამ წიგნის გაყიდვის შედეგად მაშინ გიორგი კეკელიძე იყო ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი და მას ჰქონდა ესეთი საქველმოქმედო მიმართულება, აქცია, ნუ ყველა სოფელს ჰქონდეს ხო ბიბლიოთეკა და აი ჩემი ამ გაყიდული წიგნებიდან გარკვეული რაოდენობით კი არა და მთლიანი, ანუ რაც იყო შემოსული, გავუშვით რომელიღაც ერთ-ერთ სოფელში ეს წიგნები. და ანუ ამის შემდეგ კიდე იყო რომ ჩვენ ვაგროვებდით თანხებს, ძროხებს ყიდულობდით სოფლებისთვის, რამოდენიმე 5 ძროხა ყოსულ ჯამში ნაყიდი და ანუ მთელი ეს შემოსავალი მიდიოდა ქველმოქმედებაში. წიგნიდან კი, რა თქმა უნდა, ახლა მე მუშაობდი და ოჯახიც მყავს და ბავშვები და ახლა იმათაც ესე ვერ მივაკლებდი, მაგრამ ზომიერების ფარგლებში რომ ისე რომ ანუ არ ყოფილიყო და უშუალოდ მე არ მწამს ადამიანის, ვინც ოჯახს რაღაცას მიაკლებს და მთლიანად ანუ ყველაფერს ქველმოქმედებაში გაუშვებს, ხო? არის ოჯახი, არის სხვებიც და სხვათა შორის ჩემი ერთ-ერთი ასე ვთქვათ мотиваცია, რის გამოც ესეთ ბიზნესები წამოვიწყე, არის ანუ ქველმოქმედების უფრო მეტად გაძლიერება და რამდენად გამომივა, ალბათ ნელ-ნელა გამოჩნდება. ახლა რა ხდება? ახლა კონკრეტულად რაზე ვსაუბრობთ? კი, ახლა მოკლედ ესე იგი გაგანია პანდემიის პერიოდში დავიწყე გამომცემლობა, რომელიც დღემდე ნელი ნაბიჯებით, თუმცა მივიწევთ წინ და ნელ-ნელა ვითარდებით, რამოდენიმე წიგნი არის ჩვენი გამომცემლობის სახელზე და გრიფის ქვეშ, ასევე აი რა სირთულებთან არის თამარ ბოდიში გაწყვეტინებთ დაკავშირებული გამომცემლობის წარმოება? რაღაცა
რაღაცა იქ ფინანსური ინვესტიციას მნიშვნელოვანია კომუნიკაციებიც, ნდობა უნდა აღძრათ მწერალში იმისთვის რომ თქვენ მოგანდოთ კონკრეტული წიგნის გამოცემა, ხომ? აი მოგვიყევით ამ პროცესებს. მე მგონი ყველაზე უმთავრესი არის მაინც ფონდების მოძიება, იმიტომ რომ წიგნის გამომცემლობა ძალიან დიდ თანხებთანაა დაკავშირებული, მით უფრო რომ თუ გვინდა რომ ეს იყოს ხარისხიანი, ყველაფერი ხარისხით იყოს შესრულებული, ძალიან დიდ თანხებთანაა დაკავშირებული და ნახეთ როგორი რაღაცა დავუშვათ გვენდო მწერალი და მოგმართა, მაგრამ ყველას ვერ დავბეჭდავთ, იმიტომ რომ შეიძლება არ იყოს ის ხარისხი და ის დონე არ ქონდეს მწერალს, რომელიც მაგალითად აიღოს გამომცემლობამ. ანუ საბჭოც არსებობს, რომელიც აფასებს ღირებულებას. ჩვენს გამომცემლობას ყავს ძალიან კარგი რედაქტორი და ფაქტიურად ის ერთპიროვნულად აფასებს რომელი ავტორის კი. და ანუ ეს მხარე ის ჩაბარებულია. გარდა ამისა, ხო ჩვენ ვახსენეთ სხვა ბიზნესების და ვისაუბრებ სხვა ბიზნესებზეც, Queen's აკადემია უკვე იცით, იმიტომ რომ თქვენს ეთერში გავიდა უკვე ხო მის შესახებ. Queen's აკადემია არის ადგილი, სადაც შეისწავლება ჯერჯერობით სამი ენა, ეს არის ინგლისური, ჩინური და იაპონური. და ახალია რამდენად არის მოთხოვნა ჩინური და არის მოთხოვნა არის მაგაზეც მე ალბათ ვისაუბრებ კი მოთხოვნა არის იქიდან გამომდინარე რომ უკვე ჩინეთთან ასე თუ ისე ძალიან დიდი ხნის სავაჭრო ურთიერთობები აკავშირებს ქვეყანას და არა მხოლოდ სავაჭრო ასე ისტორიული აბრეშუმის გზაც სწორედ კი ბატონო და მოკლედ ანუ ეს ჯერჯერობით ვთავაზობთ აი ამ სამ ენას მე რა თქმა უნდა გეცოდინებათ რომ უკვე დიდი ხანია ვარ საგანმანათლებლო სფეროში დაახლოებით 26 წლის გამოცდილება მაქვს და ძალიან მიყვარს ახალგაზრდებთან და მოსწავლეებთან და სტუდენტებთან ურთიერთობა და ფაქტიურად ეს არის ჩემთვის ასე ვთქვათ დრაივი ხო დრაივი ხო აი ენერგიაზე მომყვანი და აი ძალიან მიყვარს როდესაც ბავშვებს დაუშვათ არა მარტო უცხო ენას ვასწავლი არამედ იმის მიღმა რაღაცეებსაც არის რასაც ვასწავლი და აი ეს მომენტი უფრო მომწონს აი ახალ თაობაში რა აღვივებს საინტერესოა იაპონური ენის მიმართ, ჩინური ენის მიმართ ინტერესი, რაღაცა მუსიკალური სამყაროს გავლენები, კინემატოგრაფის გავლენები, ზოგადად სპეციალისტები რამდენად გვყავს ბათუმში ჩინური ენის, იაპონურის, ის არ არის მარტივი აღვა. აი ეს ზოგადად ნახეთ განსხვავებული უცხო ენა ყოველთვის იყო ბევრი ადამიანის ინტერესის საგანი და განსაკუთრებით ბავშვები აი ეს სუფთა დაფები არიან და აი უფრო იჩენენ ამის მიმართ ინტერესს აი ეს თუნდაც ანიმეების გამო თუნდაც იმ სერიალების გამო იგივე ძალიან დაინტერესებული არიან რაც შეეხება სპეციალისტებს გვყავს ბათუმში რამდენიმე სპეციალისტი ერთი ენისაც და მეორე ენისაც აი ახლაც კიდე არიან დამწყები სპეციალისტები და ჩვენ რა თქმა უნდა მაგათ იმედზეც ვართ და რაც შეეხება კიდევ რომ მოვასწრო მინდა რომ ჩავატიო რომ მე საკუთარ თავს დამწყებ კონგლომერატს უწოდებ და კონგლომერატი ნიშნავს ანუ ბიზნესმენი რომელსაც სხვადასხვა სფეროში აქვს ბიზნესები და ეს მიმართულებაც მიუხედავად იმისა მომავალი მილიარდერი გვყავს მიუხედავად იმისა რომ ძალიან რთულია სხვადასხვა ბიზნესები აი ხანდახან ყოფილა ისე რომ აი ხა დავანებებ ყველაფერს და მე გამახსენდება დიადი მიზანი რისთვისაც წამოვიწყე და მე მაგრძელებ ხოლმე. აი ეგ არის. ხო, და ანუ ეს მესამე არის მარმარილო და გრანიტის საამქრო, რომლის დამფუძნებელიც არის ჩემი შვილი და დირექტორი ვარ მე. და რა ვიცი, მართლა ძალიან რთულია, იმიტომ რომ ხა ამ სფეროში მე გამოცდილება არ მქონდა და ახლობით 9 წელზე მეტია დირექტორი ვარ, ცოტას ნერვებს კი მიშლიან, მაგრამ რაღაცნაირად მოვდივართ და თამარ, გარდა ბიზნესებისა ჩემთვის საინტერესოა უცხოენებისადმი შენი მიდრეკილება და ამ კუთხით შენი საქმიანობა. წლების განმავლობაში შენ იყავ ჩვენი კოლეგა, გქონდა უცხოენის გაკვეთილები, ტელეეთერის მეშვეობით, საინტერესო გადაცემა იყო, მახსოვს ეს გადაცემა, ხშირად უყურებდი ხოლმე და ბევრ საინტერესო ახალ სიტყვებს ვსწავლობდი უცხო ენაზე, კონკრეტულად ინგლისური ენის მიმართულება გქონდა შენ. დღეს რამდენად აქტუალურია საქართველოში უცხო ენის ცოდნა? ინგლისურის გარდა, ხო? ჩვენ ვცხოვრობთ
ინტერნაციონალიზაციის იაპონურსაც და ჩინურსაც კი სწავლობენ. ეპოქაში ჩინური რამდენად რთულია, მაგალითად დღეს რო დავიწყო ჩინური სწავლა რა პერიოდს მოვანდომო. იაპონური განსხვავებულია ცოტა, ჩინური უფრო აქტუალურია, იქიდან გამომდინარე რომ სოფლიო სავაჭრო პარტნიორია არაერთი ქვეყნის, ხო? თან რაღაცა რთული ენა ჩანს თითქოს ჩვენ შეიძლება ვთქვათ ხოლმე შედარება ესეთი. სისტემურად მიუძგები და არა მარტო აი აპერად დამჭირდება მე მაგალითად. კი, თუ კი სისტემურად მიუძგები და ასე ვთქვათ, ერთგულად გააგრძელებ და არ ჩააგდებ არც ერთ დღეს, დაახლოებით ალბათ 2 წელი გეყოფა რომ ისწავლო იმ დონეზე, რომ მე ჩინეთში წახვიდე და იქ გააგრძელო და სრულყო. მაგალითად ეს პერიოდი 2 წელი სხვა ენებთან მიმართებით განსხვავებულია თუ ეს ოქრო სტანდარტია? არა, ზოგადად თუ კი სისტემურად მიუძგები, ყველა ენა შეგიძლია, ანუ ეს მსგავს ფორმატში, ასე ვთქვათ, როგორ იქნება ჩინურად გამარჯობა? ნიჰაო. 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 როგორ ხარ? ნიჰაო მა. ნიჰაო მა. ბატონო, ანუ ნი არის შენ, ჰაო არის კარგად, ანუ გამარჯობას ზეუბნებიან ისინი, ანუ შენ კარგად, ანუ კარგად მინდა გნახო ეს ვარიანტი. ანუ მოდი მაშ დიალოგი. არსებობს რაღაც გარკვეული ალგორითმი, რომელიც ამარტივებს სწავლების პროცესს. კი, რა თქმა უნდა არსებობს, ნახეთ, ნიჰაო ხო არის გამარჯობა, ხო? და აი ეს მა არის კითხვითი ნაწილაკი, რომელიც ბოლოში დაერთვის და როგორ ხარ? ანუ იგულისხმება კარგად ხარ? ანუ ამას ეკითხებიან ერთმანეთს. ხო? საინტერესოა, ხო? დიდი შესვენება როგორ იქნება ჩინურად? დიდი შესვენება და ერთი წამით სუსი. სუსი. მოდით მაშინ ესეთი რაღაცა გავაკეთო და თან დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს. მოდი ვთქვათ, მე შენ მითხარი ნიჰაო მა, მეკითხავ და მოკითხვა ბათუმიდან ჩინურად როგორ იქნება? მე გავიმეორებ. მოკითხვა ბათუმიდან. გამარჯობა გაგიმარჯოს? ნიჰაო მა. ნიჰაო მა. მოკითხვა ბათუმიდან. დაჯახაო ბათუმი. დაჯახაო ბათუმი. დიდი მადლობა. თამარ ნიკურაძე იყო ჩვენი სტუმარი. ვისაუბრეთ უცხო ენებზე, ქალ ბიზნესმენებზე და გადამდებიან ნამდვილად ქალბატონი თამარის ენთუზიაზმი და აქტიურობა. მადლობა თქვენ. ახალი წელი ნამდვილად არის განმეორებადი რიტუალების და სიმბოლოების სინთეზი და ეს ტრადიციები უკვე საუკუნეებია, რაც თაობიდან თაობას გადაიცემა. რამდენიმე მათგანი ისევ აქტუალურია და არ კარგავს პოპულარობას, რამდენიმე მოდიფიკაცია განიცა და ზოგიერთი კი საერთოდ აღარც გვახსოვს. ესე ძალიან საინტერესოა ზოგადად როგორ ყალიბდება ტრადიცია და რა იწვევს შემდგომ მის დავიწყებას. თემაზე ვცლად ვისაუბრებთ და გავაშინა არსებ ტრადიციების საკითხს თამუნა ორაგველიძესთან ერთად მასობრივი კომუნიკაციის დოქტორი შემოგვერდება. მოგზანდით. მოგესალმებით. დამდეგს გილოცავთ. გილოცავთ. მრავლად ეს წარი. ავმაგოთ ახლა განწყობა საახალწლო, ვისაუბროთ პოპულარულ საახალწლო ტრადიციებზე და ხო პირველი კითხვა მოდით ეს იყოს ზოგადად რა აყალიბებს? რაღაცა რიტუალს, წესჩვეულებას რა აქცევს ესე მასობრივად? სურვილი ალბათ, იმიტომ რომ ადამიანებს უნდათ ახალ წელთან დაკავშირებით მაინც ესეთი ჯადოსნური ამბებია და ყველას ჯერა მის რომ აუცილებლად ასრულდება თუ სწორად და თანმიმდევრულად ზუსტად შეასრულებს ამ რიტუალს და ძალიან საინტერესოა ეთნოგრაფიული ჩანაწერების გაცნობა. ანუ ეს ტრადიციები იცით თქვენ რომ საუკუნეებია ყალიბდება და მაგალითად მაღალმთიან აჭარაში ეთნოგრაფიული ჩანაწერები ჩემთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იყო თოვლიან აჭარაში, როცა იცით თქვენ როგორი თოვლი იცის და ახალ წელს, როდესაც ჩვენ მეკulis ტრადიციაზე ბევრჯერ ვსაუბრობთ, მაგრამ იქ მეკule პრობლემაა, იმიტომ რომ ძალიან თოვლილია ირგვლივ გარემო და აი რას აკეთებდნენ ამ შემთხვევაში მე უცებ ვერ მივხვდებოდი სანამ არ წავიკითხე და არ გავიაზრე აზრად არ მომივიდოდა რომ თქვენ იცით როგორი სახლებია მაღალმთიან აჭარაში ან პირველ სართულზე მათ რომ ყავთ საყოლი და წვრილფეხად
საცხოველი და ჩადიოდნენ პირველ სართულზე რქებზე სანთლებს უკეთებდნენ და ამოყავდათ სქესით მამრობითი ანუ პატარა მოზვერი რომ დაბედებოდათ მატება მრავლება და ფუძე ყოფილიყო მათთან ძალიან ძლიერი და მყარი. ესეთი ჩანაწერებიც კი ვიპოვეთ, რაც ცოტა უცნაური იყო. საინტერესო შემორჩენილი ტრადიცია და საინტერესო. ეთნოგრაფიული ჩანაწერებში ეს ყველაფერი ცოცხლობს. აი დღეს შეგვიძლია თანამედროვეობაში ვკითხოთ როგორ აკეთებენ. ისე რამხელა ბოდიში რომ გასვათ რამხელა პასუხისმგებლობას ვაკისრებთ ამ მეკვლეს ხო რეალურად აი ის განაპირობებს როგორ იქნება ჩვენი წელი და თუ კი რაღაც ისე ვერ წავიდა იმ ადამიანს ვადანაშაულებთ შემდგომ ხო ალბათ ამიტომაც იქ სამასობრივად რომ ესე გვიყვარს ხოლმე სხვებისთვის რაღაცა პასუხისმგებლობების დაკისრება აი ძალიან საინტერესო რატო ადაპტირდა ეს და აი მსვანეთში მაგალითად გულმოდგინებით არჩევენ ხოლმე მეკვლეს და აუცილებლად უნდა დარწმუნებული იყო მის კეთილგანზრახვებში სულვილებში რომ აი რაღაცნაირად ეს სიკეთე შემოიტანოს კი, გეტყვით ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა, რა თქმა უნდა, და ამიტომაც იყო სწორედ საქართველოში შავოსანი მეკვლე, არც არჩევდნენ და არც თვითონ არ მიდიოდა, რა თქმა უნდა. სადღესასწაულო დღეებში თქვენ იცით რა, გუშინ წმინდა ბარბარეს ხსენების დღე იყო, ბარბარობა ეგრეთ წოდებული დღეს ნიკოლოზოვა გილოცავთ და ბარბარობაც ხომ ითვლებოდა საქართველოში ან ფერხაობის დღეთ და აუცილებლად ამას ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდნენ განსაკუთრებით სოფლებში და სტუმრად არ მიდიოდა ადამიანი, რომელსაც ოჯახში დანაკლისი ჰქონდა. ან შეიძლება შავოსანი არ ყოფილიყო, მაგრამ მატებით და მრავლებით არ იყო გამორჩეული ეს ოჯახი. ამიტომ ის ერიდებოდა მისულას, რომ ფერხავი არ ყოფილიყო იმ ოჯახისთვის და ეს პასუხისმგებლობა არ დაედო მხრებზე და შემდეგ არ ყოფილიყო ასოცირებული რაღაც ნეგატივთან. თქვენ რომელი საახალწლო თუ საშობაო ქართული ტრადიცია მოგწონთ საინტერესოა? მე მომწონს სიმართლე რომ გითხრათ, დაახლოებით რომ წარმოიდგინოთ ნიკოლოზ გოსტაშაბიშვილის საახალწლო ამბავი, სწორედ ეს ხდება ჩვენს ოჯახში, ვეძებთ, ვიკულებთ და ვყვებით ამის შესახებ. ნაძვის ხეს არ ვრთავთ ისე, თუ კი არ ვთქვით კობის შესახებ და კი გასაგებია რომ მაყურებლების ძირითად მონაწილეობა ძალიან კარგად იცის რომ შობა არის კობი და ვინ შექმნა საახალწლო სანთლები, საახალწლო შუშის სათამაშოები, ეს ყველაფერი ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, მაგრამ ყოველთვის არის ადამიანი, ვინც ამას პირველად ისმენს და უნდა ნახოთ როგორი თვალები აქვს იმ ადამიანს. გაუზიაროთ. კიდევ ერთხელ მოვისმინოთ და ვინც პირველად ისმენს, იმ ადამიანს ცოტა გშურს ხო, იმიტომ რომ ეს რაღაცა მისტიკური ისტორია პირველად მოსმენ და ყოველთვის ძალიან ეფექტური. მე მახსოვს ჩემი ბავშვის და ჩემი ბავშვის მეგობრების თვალები, როდესაც ჩვენ ვყვებოდით, თუნდაც იმაზე, რომ აი იცით თქვენ რაჭაში დაბადებული კაცია, კობახიძე, გვარად, რომელიც ჯერ გერმანიაში, შემდეგ ამერიკაში ცდის ბედს და ამერიკაში ძალიან სახელგანთქმული ბიზნესმენი გახდება, რომელიც განსაკუთრებით ასოცირდება ახალ წელთან და ამ სახალწლო ყუთებზე შობა არის კობი, ხა მერიდება ისე გიყვებით, თითქოს ახალ ამბავს გეუბნებით, მაგრამ მაინც ხა როგორც ქართველისთვის, რა თქმა უნდა, საამაყო და წარმოიდგინეთ, აი მოზარდი ქართველი რომ ხარ და ცდილობ ყველგან აღმოაჩინო შენი წილი საქართველოს და როდესაც გეუბნებიან რომ საახალწლო თემატიკაში პირველი ქართველი წარმატებული ბიზნესმენი იყო სწორედ ჯორჯ კობი, რომელმაც ეს ფრაზაც შობა არის კობი დაგვიტოვა და მანამდე ძალიან ბევრი პრობლემა იყო თურმე საახალწლო ნაძვის ხეები ნამდვილი სანთლებით ნართავდნენ და ძალიან ხშირი იყო როდესაც დაიწვა დიახ და ხანძარი გაჩენილა აქედან გამომდინარე და უკვე კობმა შემოგთავაზა ჩვენ ქიმიური სითხით სავსე სანთლები, რომლითაც განათდა ნაძვის ხე და სათამაშოები. თავდაპირველად ეს სათამაშოები ფერად თეთრი იყო, შემდეგ გაფერადდა, მაგრამ მაშინ ისიც ვთქვათ, ეხლა რა კი მაყურებლის ყურადღება ამ დონეზე ხა მივიქციეთ და შევაყოვნეთ მისთვის ძალიან კარგად ცნობილ თემაზე, იმასაც შევახსენებთ მაშინ, რომ შულის ნუკრის ნაამბობის თემატიკა ქონდა გამოსახული და რა თქმა უნდა, ძალიან მიხაროდა მოზარდი თაობისთვის ამის მოთხრობა. და კი დღეს ნიკოლოზობაა და
სანტა ნიკოლაუსზე ლაპარაკი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ძალიან მოკრძალებული რჩევა ჩემი მშობლებს თოვლის პაპაზეც ძალიან ბევრი ველაპარაკოთ პარალელურად. დიახ, აი პირველად იცით როდის დავფიქრდი, მე არ მქონი იმდენი ისეთი დღესასწაულია, რომ არ მიმიქცევი არასოდეს ყურადღება, ეხლა ჩემ შულთან მოსული თოვლის ბაბუა უნდა ყოფილიყო თუ სანტა კლაუსი. არ მართლა არ მიფიქრე, იმიტომ რომ ისეთი ზეიმია, ყველა ბედნიერი გახარებული ვართ და ერთხელაც ქალბატონ ნინო ნიჟარაძესთან ვიყავით სტუმრად გულთბილად მოვიკითხა, ვიცით თქვენ როგორი მხატვარია, რომელიც ბათუმს აჭარა საქართველოს ამშვენებს და იცით თქვენ როგორი სტუდია ერქვა თუ სტუმრად ბავშვები მასთან სახლში, ქალბატონ ნინო მაქს ისევე როგორც მხატვრობაში მაქსიმალურად იხარჯება ბავშვებთან და ბავშვებს უხსნიდა რომ აი აუცილებლად უნდა დახატოთ თქვენ თოვლის პაპა, არა სანტა კლაუსი, ქართველი თოვლის ბაბუა უნდა დახატოთ თქვენ და მე მახსოვს ეს გამოფენა როგორ დახატეს ბავშვებმა და ეს ნაბადი რომ მქონდა რეალურად არაფერი ახალი ხო ჩვენთვის ეს ძალიან ჩვეულებრივი მოვლენა ქართულია მაგრამ ამაზე აქცენტი უკვე მივხვდი რომ ისეთი გავლენის ქვეშ მოვექცე რომ სულ ქართული თემატიკა მქონდა უკვე სახლში და მოუყევით რომ ხურჯინი აუცილებელია რომ თოვლის პაპას ქონდეს ეს თეთრი წვერიც ეს ქართული გამომეტყველება ქუდი და ამას ხატავდნენ უკვე ბავშვები ანუ ეროვნული მოტივები მასში აღძრა ამ ბავშვებში და საუბრობდნენ შემდეგ თოვლის პაპას ფიქრებს და შემდეგ ორივესგან საჩუქრებს ველოდებოდით რომ თოვლის პაპას ცალკე უნდა მოეთანა და მართლა სვანეთიდან არის ქართული სვანური ქუდი ნიკო ასე გვეუბნება რომ სვანია და ხარ გვატყუებს დიახ რა მნიშვნელობა აქვს ახლა ზუსტად ბავშვებს ველაპარაკობთ ლაპლანდიდან ჩამოვიდა თუ სვანეთიდან ბავშვისთვის მთავარია მთავარია შეასრულა თუმცა ჩვენ გვჯერა რომ თოვლის პაპა აუცილებლად სვანეთში ცხოვრობს და მაღალი მთიანი სვანეთის ერთ-ერთი კოშკიდან მოდის ხოლმე გამობით, სადაც ხურჯნით აქვს შენახული საჩუქრები. იმ ბავშვებისთვის, რომლებიც წლის განმავლობაში კარგად იქცევენ. ჩვენ ახლა ბავშვები გიყურებენ, ჩვენი შვილები და უნდა ვთქვათ, რომ თოვლის ბაბუა აუცილებლად მოვა, თოვლის პაპა აუცილებლად მოვა. ეს არის საახალწლო ზღაპრული ისტორიის განუყოფელი ნაწილი და მოდით ისევ დაუბრუნდეთ აი ამ საახალწლო თემატიკას. სხვადასხვა ქვეყანაში სხვაგვარად აღინიშნება ხოლმე, ხო, ეს მეკლეს ისტორია ჩვენი ექსკლუზივია, მე მგონი სხვაგან არ არის ხოლმე. მოდით გასტრონომიას შევეხოთ, ჩვენთვის ერთ-ერთ უსაყვარლეს მიმართულებას, ხო? სხვადასხვა ამასინად დავფიქრდი და ამ ზღვის ქვეყანასა და კუთხეში თევზის ნაკლებობა ახალბე საახალწლო სუფრაზე. ძირითადად ესე კი არის ჭარბად გოჭია. ჭარბად გოჭია განსაკუთრებით კალანდობაზე, ხო? ხო, რატო ხდება ესე? თქვათ, ესეც რაღაცნაირად უკავშირდება ამ ჩვენ სიყვარულს ხორცისადმი, თუმცა თევზიც ზუსტად ვერ გეტყვი. მე მიყვარს თევზი. მეც მიყვარს თევზი, მაგრამ რიტუალური გასტრონომია ძალიან მნიშვნელოვანია და მაგალითად ამერიკაში ინდაურია, ხო? საქართველოში სიმართლე რომ ვთქვათ, ახლა თევზი ჭარბად არის ახლით ახალ წელს 31 დეკემბერს, იმიტომ რომ მართლმადიდებლური მარხვა მიმდინარეობს თქვენ და პირველი და ორი რიცხვი ხსნილია თევზით, პატრიარქის კურთხევით და ამიტომ თევზი ჭარბად არის, მაგრამ აი კალანდას ჩემი ფესვები გურიდან არის და განსაკუთრებით გურულ კალანდას სასწაული ხდება და აი მოკლედ ეს გოჭით მე რეალურად ძალიან მომწონს, ძალიან მიყვარს, მაგრამ სუფრასთანაც მოკლედ გულგრილი ვერ ვარ მე. სუფრის გარდა თუ არ ვწდები, აი მეკვლის ეს მთავარი ატრიბუტიკა რაც არის სამეკლო მოკლედ ეს ჯამი, სადაც გოჭის თავის აუცილებელი თუ თქვა მე იმერელი ბაბუა მყავდა და მე მახსოვს ეგ ღრმა ბავშვობაში თვითონ იყო ჩვენი ოჯახის მეკულე და რომ შემოდიოდა ეს ზუსტად სამეკლო ჯამი მას თვითონ მოჰქონდა და ეს კადრი მახსოვს ეს გაცოცხლებულ ტილოდ არის ჩემს მეხსიერებაში ჩემი საკუთარი ბაბუა საკუთარი თოვლის პაპა რომელსაც ესეთი საჩუქრები როგორც საჩუქრები არ მოჰქონდა ეს ხურჯინი შემოჰქონდა ნობათი განსაკუთრებული დალოცვით და რაღაც მაშინ განსაკუთრებული ელფერი ქონდა ალბათ იმიტომ რომ ამ ყველაფერს ბავშვის პოზიციიდან უყურებდი და ძალიან მჯერა რომ ზუსტად ისეთივე გულანთებულები არიან და მშობლებსაც აქვე ჩავამატებ მე რა თქმა უნდა ძალიან მოკრძალებულ ტონებში ალბათ ყველაზე ნაკლები მეთქმის და დარწმუნებული ვარ რომ ამას აკეთებენ მაგრამ თუ კი საშობაოდ რამე საკითხავს შეარჩევენ აუცილებლად თუმცა მე მგონი სასკოლო პროგრამაშიც არის ილია ჭავჭავაძის ნიკოლოზ გოსტაშაბიშვილი მაგრამ
მაგრამ აი როგორი საახალწლო ამბავია. ისიც კი ჩვენთან უკვე ყველაფერი გათანამედროვდა და მე როგორც ქალს ძალიან მომწონს საახალწლო სუფრის შეკვეთის ტრადიციაც, იმიტომ რომ ძალიან დასვენებულია ქალი, მაგრამ ისეთი ფუსფუსია გადმოცემული, აი ნამდვილად რომ თვითონ ქალსაც რომ მოგინდება რაღაც კერძები შენ თვითონ რომ გააკეთო სახლში, შენ შვილებისთვის რომ იზრუნო და ის мама ბუხართან როგორ უყვება ამბავს, აი როგორი მნიშვნელოვანია ის თვითონ ნიკოლოზ გოსტაშაბიშვილის ამბავი, რომ ყიზილბაშების და ომის ამბავი როგორ დასრულდა, ის კი არ არის მთავარი, კონკრეტულ ეპიზოდს და ვაჟკაცობის ეპიზოდს როგორ ასწავლის, გულისამაჩუყებელია და ახლა თუ სოფლიო ლიტერატურას გადახედავენ ო ჰენრისიც თქვენ ახსენეთ იმერელი პაპის დაუიწყარი სურათი, როგორ აღიბეჭდა წარუშლელად თქვენს მეხსიერებაში. დღეს თუ ხდება მსგავსი რამ თქვენს ოჯახში იგივე საინტერესო. თქვენი მხრიდან თქვენი შვილებთან ჩემს ოჯახში ზუსტად ეს იმერული ხაზი გრძელდება. ეხლა მე ღმერთს მადლობა, რომ შემიძლია საქართველოს ვერც ერთ კუთხეში ვერ ჩავედი, რომ ჩემი წილი ფესვები ვერ ვნახო, მაგრამ მე ქმარშვილი იმერეთიდან მყავს და ისეთი ძლიერია კავშირი იმერეთთან, აი რომ მკითხო რეალურად არ დაბადებულა და არ გაზრდილა ესე უწყვეტად ჭიათურაში, მაგრამ ჩემს ქმარს რომ მკითხო საიდან ხარ ჭიათურიდან გეტყვის, ნუ რეალურად ფოთში დაბადებულია და ქუთაისში გაზრდილი, მაგრამ ეს კავშირი არ გაწყვეტილა და საძვალეც, ან მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ყველა ტრადიციას ინახავენ. ხა არ შევეხები ამ თემატიკას, მაგრამ აი გარდაცვლილიც კი კაცხის მიმდებარედ ცხოვრობენ და აუცილებლად თავის ფესვებს უბრუნდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ტრადიცია და ძალიან ამაყივა, რომ ჩემი შვილიც ეს პატარა გიდივით ამას ძალიან დიდი მონდომებით აგროვებს ისტორიებს, ყובה რაღაცებს ამატებს, ეს ცალკე საინტერესოა, რაც მოსწონს იმ ხას განსაკუთრებულად ავითარებს, მაგრამ ის რომ ახალ წელს სოფლებშიც კი სადაც მუდამ არ ცხოვრობენ, იქ ჩადიან და ნაძვის ხეს რთავენ. იმის ნიშნად რომ ეს სახლი მიტოვებული არ არის და კერას არაციებენ ანთებული, ეს ის ტრადიციებია, რომელსაც უნდა ვილაპარაკოთ და თანამედროვე სამყაროს გამოწვევა, ან არ არის უხერხული ამაზე ლაპარაკი, ჩვენ ვდგევართ არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე ბევრი გამოწვევის წინაშე, მაგრამ თავარია როგორ ვუმკლავდებით ამ გამოწვევას და რა თქმა უნდა, რაც შეიძლება შვილები უნდა მივაბათ საკუთარ ფესვებს, საკუთარ ტრადიციებს, თავისუფლებას ისეც იპოვის, ისეც ნახავს ამ ყველაფერს ამ სამყაროში, ისედაც მოიხიბლება და ღმერთთან უქნას რომ არ მოიხიბლოს, მაგრამ თავის ფესვების დაფასება მან უნდა იცოდეს სწორედ იმ ფესვებიდან, რაც ჩვენი ვალდებულებაა და მე პროფესიულად ისე ვარ დაკავშირებული, რომ შესაძლოა ცოტა ჭარბი დოზებით ვაკეთებდი ამას, მაგრამ მე თვითონ ძალიან მომწონს და მიიხარია. ხო, რა თქმა უნდა, თან მე ვიცი რომ თქვენ ტურიზმის სფეროში მოღვაწეობთ საკმაოდ წარმატებულადაც და ზუსტად ეს ტრადიციები და უნიკალური ავთენტურობაა ჩვენი ქართული ყოფისა, ის რასაც უცხოელთ აინტერესებს, ტურისტებს აინტერესებს, ხო? ესეც ხაზია ჩვენი, რომელიც მიმზიდველია ტურისტებისთვის. ეს მნიშვნელოვანი პროცესი. სახლში როგორ კეთდება, ხო შესაძლოა მართლა სუფრაში უკვეთო, რაც ტურისტებთან მიმართებაში, მაგრამ გოზინეყი აუცილებლად შენ უნდა გააკეთო და არსად არ მინახავს ისეთი გემრიელი არ დამიგემოვნებია. დიდი მადლობა ყველა იმ წარმატებულ კომპანიას, რომელიც არსებობს და პოზიციონერებს ახლა ტურისტულ ბაზარზე, მაგრამ სახლში გაკეთებულ ჩურჩხელას ნამდვილად არაფერი ჯობს და ასევე homemade. კალენდა ვახსენეთ და ეს ორი ახალი წელი გვაქვს, ხო? რაღაცა ორი ჟრიამული გვაქვს და ფაქტობრივად ერთვიანი ახალი წელი გვაქვს ქართველებს, ხო? აი როგორ გონიათ ეს დროთა განმავლობაში ფორმირდება და რაღაც ახალმა თაობებში გადაწყვიტოს. არ მგონია, იმიტომ რომ იმდენად მოწყობა ეს კალენდა ძველით ახალი წელი მე მგონი განსაკუთრებულად ტრადიციულად აღენიშნება. ეს თუკი ჩვენ მაინც ესეთ ქალაქში ვცხოვრობთ, მულტიკულტურული ქალაქია და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი სინთეზია აქვს, ხო, როგორც წინადადებას ვამბობ ქართულად იწყება და ღმერთ მაინც ის რაინაზე მთავრდება ისეთი მულტიკულტურა გვაქვს, აქაც საახალწლო სუფრაც ბათუმში განსაკუთრებულად განსხვავებულია. ეს არ არის წმინდა ქართული სუფრა, მაგრამ ბათუმში კალენდა სხვანაირად აღენიშნება. 14 რომ თენდება იქ სუფთა ქართული ელემენტებია და ისე ჩიჩილაკიც უფრო კალენდობისთვის იძენენ ხოლმე ჩიჩილაკს, ხო? კი, და როგორ საინტერესო არა, რით ირთავენ ჩიჩილაკს. ახლა რა თქმა უნდა, უფრო ისეთ სპეციალისტები არსებობს, ვისაც ხარისხი ამ კონკრეტულ საკითხში აქვს დაცული და მე ტრადიციებს ამ ნაწილში არ შევეხები, მაგრამ განსაკუთრებულად მომწონს ბროწეულით, ტკბილეულით და ჩირეულით მორთული ნაწილს. ამას თავისი ხიბლი აქვს და ტრადიცია, რომელიც ჩვენ აუცილებლად უნდა გადავცეთ
ისეთ მომავალ თაობებს და ერთადერთი რა მცირე შესწორებასაც შევიტანდი, მანდამაინც ხვის ფეხს ნუ დავაბრალებთ. ეხლა რაღაც ნეგატივი მოყვება, არ არსებობს აბსოლუტურად იდეალური მოდელი ბედნიერების და წლის განმავლობაში რაღაც განსაცდელის ან გამოცდილების სახით უნდა მივიღოთ და არ დავაბრალოთ მოსულ სტუმარს, თორემ უხერხული იქნება გამოვა რომ არავინ არავის სტუმრად არ მოვივა. თუმცა გარკვეულწილად ეს ხომ რაღაცნაირად კარგი განაცხადიც არის იმ ადამიანისთვის, ვისაც ეპატიჟები მეკლეთ, რომ ეს უკვე მისთვის ნდობას უცხადებ. კი ბატონო. ეხლა ქალაქში ვცხოვრობთ, რაღაც მულტიფუნქციური და მე უცებ მთელი თქვენი შემოსვლის წამი და იმდენად რაღაცნაირად განსაკუთრებული სიყვარულით ყვება ამ ამბებს, რომ ცოტა ხანი დაუბრუნდი ჯემს სოფელში, სვანეთში, სადაც ზუსტად ის კადრები მიდიოდა. ეხლა თვალწინ, რომელიც ბავშვობას უკავშირდება და ეს შირიამული ნამდვილად არის განსხვავებული და საინტერესო. აი, გასტრონომიული ნაწილიც თუნდაც როცა დედას ეხმარები რაღაც კონკრეტული კერძის მომზადებაში, იქ რაღაც ნაძვის მორთვის ტრადიცია, რომელიც ოჯახს აერთიანებს და ამ შემდეგ და სურნელი, რომელიც არის დასამახსოვრებელი ნამდვილად და რომელიც მოყვება მე მთელი ცხოვრება და ეს ნამდვილად ის კადრებია, რომელიც არც არ წაიშლება გონებით. აი, ნამდვილი ისეთი ფრაზა, გულისამაჩუყებელი იყო სურნელი, ზუსტად. განსაკუთრებით ბავშვობასაც სხვა სურნელი აქვს, ახალ წელსაც სხვა სურნელი აქვს და ყოველ რეგიონს საქართველოში, ნუ სვანეთს განსაკუთრებით ესეთი თბილი, ტკბილი და მართალი დამოკიდებულება აქვს. სხვათა შორის გუშინ სტუმრებთან ყვებოდი 12 თაობა რომ ინახავენ. ქორწინების შესახებ ლაპარაკობდით და საქართველოში როგორი ტრადიციაა და ბოლოს აღმოვაჩინე რომ ეს სვანეთზე და 12 თაობაზე ისეთი ამაყი ვსაუბრობდი რომ ვერავინ ვერ გაბედა შეწინე აღმდეგება რა რაიმე. აი უცხოელებს როცა უზიარებთ ამ ჯადოსნურ ისტორიებს რა ხდეს განსაკუთრებულად დიდ შთაბეჭდილებას მათზე? გეტყვით ხა ჩვენ გვქონდა მე და გიორგი მეგრელიძეს გვქონდა ესეთი ტური ხშირად არ არის და ახალი წელი იმდენად ოჯახური დღესასწაული ახლა წარმოიდგინეთ რომ თქვა რომ იცით რა მე ტურიზმში ვარ დასაქმებული და ბოდიშით მე ვმუშაობ. ეს ის დღეა როცა ვცდილობთ რომ არ ვიმუშაოთ ადამიანებმა, მაგრამ ერთხელ გვქონდა მე და გიორგის ისეთი ტური რომ უარი ვერ ვთქვით ესტონეთიდან გვყავდა სტუმრები. რატომ ვერ ვთქვით იცით ადამიანებმა რომლებმაც შეგნებულად დაგეგმეს არათუ ისე უბრალოდ მოგზაურობას გეგმავდნენ და ჩამოვიდნენ ხო ისინი სპეციალურად საქართველოში ჩამოვიდნენ რომ ახალი წელი გაეზიარებიათ ჩვენთან ერთად იგრძნოთ არა მოყოლილი ამბები არამედ პირადად განეცადათ ეს ყველაფერი და ამიტომ ჩვენ მოგვიწია მოგვიყევით ამ ტურზე აბა ეს არაჩვეულებრივი ტური იყო ნამდვილად გიორგი არის ნამდვილად მოვიკითხავ ხაზინგებიანი კი ეს არ არის გიდი არც გამყოლი არ ვიცი ჯერ არ მიპოვე ეს სიტყვა რომელსაც ვიტყვი დიახ იმიტომ რომ ეს სტუმრები მე ჩამოდიან და 7 ჯერ და 10 ჯერ შეიძლება ჩამოვიდეს საქართველოში და რეალურად დავარქოთ ყველაფერს სახელი შენთან მოდის ეს უკვე შენ მართლა მასპინძელი ხარ და ქვეყნის მასპინძელი ხარ და ეს ეხა რომელიღაც ტურისტული კომპანიის ტური თუ ჩაატარე 1 საათიანი ის რა თქმა უნდა უბრალოდ სამსახურია რომელიც სრულდება მაგრამ როდესაც შენ ამდენჯერ უმასპინძლებ ადამიანს და რა ბედნიერება არის როცა იცის რომ ის სვანეთში როდის მოდის სამეგრელოში როდის მოდის და აჭარაში ნარინჯისფერი რთველი რომ უნდა ნახოს ამისთვისაც რომ უნდა ჩამოვიდეს და ეს კარგ მთხრობელებზეა დამოკიდებული. არა, გიორგი პროფესიონალია, ის არის ნამდვილად საქართველოს ერთ-ერთი გამორჩეული გიდი, რომელიც აცნობს ჩვენს ისტორიას და კულტურას ყველა ენაზე და ყოველ მხრივ. კი, და ეს არ არის მხოლოდ მთხრობელი, ეს არის პასუხისმგებლობის მაგალითი და ძალიან რთულია სხვათა შორის ჩვენს სფეროშიც, როდესაც საბედნიეროდ აჭარას ძალიან ბევრი კარგი. და თქვენ მასთან ერთად. მადლობა ნამდვილად და ჩვენი სამეგობრო კიდევ ერთი ძალიან დიდი ოჯახია და ვინმე რომ არ გამოგუბრალთ ამ შემთხვევაში მე და გიორგის მეგობრობის და ზოგადად მასპინძლობის ისტორიას ყვებოდი, თორე ძალიან რთულია ხო ვიღაცას პასუხისმგებლობა აიღო და თქვა რომ კი ერთი კვირით შენ შეგეძლია ამ ადამიანთან ერთად მოიარო, ჯერ ხარ თვითონ ამ მოგზაურობის პასუხისმგებელი და შემდეგ იმის რომ ზუსტად ისე მიართმევს იმ რეგიონს, სადაც არიან სტუმრად, როგორც რეგიონს ეკადრება. და რა მოლოდინით სტუმარსაც აქვს. რა თქმა უნდა გაუმართლა. აი იმ ტურზე გვითხარით, როცა ერთად შეხვდით. არ უნდა გაატურისტულო. აი ერთი ნიუანსიც რაც უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ გვყავდა ისეთი სტუმრები, რომლებმაც გვითხრეს, რომ ისეთ სოფელში მიგვიყვანეთ, სადაც ტურიზმს ახლოსაც არ ჩაურბენია. იმიტომ რომ ეს ტურიზმის წინააღმდეგი კი არ არის, ავთენტური გარემო აინტერესებს და არ იცოდა საწყის ეტაპზე ჩვენ ახლა ვიყავით მზად ამისთვის თუ არა, ვაჩვენებდით თუ არა ნამდვილ ავთენტურს. მე მახსოვს ჩემი სტუდენტის სახლი
სახლი, რომელმაც მითხრა, რომ ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდიო, რომ ეს ჩემი სახლი ვინმეს ასე ძალიან მოხიბლავდაო, მაღალმთიან აჭარაში დასაშლელად გამზადებული სახლი, იმიტომ რომ ახალი უნდა აეგოთ, ჩვენთვის გამზადეს, გახდა ექსპონატი, მივედით. ეს იყო ისეთი სასწაული გარემო, სადაც ოჯახმა გაითვალისწინა, მასპინძელმა ოჯახმა სტუმრის რელიგია, ხო, ამაზე როგორ ვლაპარაკობთ ჩვენ რომ აჭარა სწორედ ამის მაგალითია, მაგრამ ეს რომ დაინახეს და სპეციალურად გამოაწვეს, საქართველო უნდა ვაჩვენო და ჭადზე იქვე ჯვრები დასვეს, იმიტომ რომ ეს სტუმარს დაენახა და ეს იყო ისეთი გარემო, სადაც ამ ადამიანმაც რომ არიცოდა ბოლოს რა იქნა და ამოეწურა ის სასაჩუქრე ყუთი, რომელიც ეს ტექნიკური ხარვასია. ყუთი, რომელიც გათვლილი ქონდა საჩუქრად, ეს უცებ გაქართველდა და დაიწყო თანხის ჩუქებას მასპინძლებისთვის, იმიტომ რომ მიდიოდა და ვამბობდით რომ ნახეთ როგორ ტრენინგები გვაქვს ჩატარებული, უკვე ძალიან ქართულად იქცევა. იმას გულით მეტი აღარ გქონდა. ნამდვილად ის რაც იყო გათვლილი, მან ამოწურა და მიხვდა რომ უფრო მეტი უნდოდა ვიდრე გათვლილი იყო და ნამდვილად ჩვენ ვართ ადამიანები, რომელთაც ჭარბი დოზით გვაქვს ბედნიერება პროფესიაში და მადლობა ღმერთს ყველას ვუსურვებ აკეთოს ის საქმე, რაც მას ძალიან უყვარს. და ერთგვარ მონიტორინგსაც აკეთებთ რა არის აქტუალური ხომ ტურისტისთვის ეს სწორედ ეს ავთენტურობა, ეს ისტორია ამის სანახავად ჩამოდის ადამიანი საქართველოში და რაღაც დღეს ვახსენეთ ეს რაღაცა ბეტონების ჯუნგლები, რაც გარდაუვალია ამ კუთხით ხომ, ეხლა მსოფლიოში ხდება ესეთი პროცესები, რომ რაღაცა გავბეტონდით მთლად, მაგრამ რაღაცა უფრო მეტი აქტუალობა შეიძინა სწორედ აი ამანახ სოფელში ცხოვრებამ იმ ავთენტურობის ძიებამ ბათუმში რომელი ლოკაცია ყველაზე ყურადსაღები საინტერესოა ტურისტებისთვის მე ამ შემთხვევაში რეკომენდატორად ვერ გამოვდგები იმიტომ რომ მე ყველა კუთხე მიყვარს განსაკუთრებით მიყვარს ეხლა დავადგინე რომ ამ ბოლო დროს სტუმრებთან რომ ვასრულებ ტურს საწყის ეტაპზე ახალბედა გიდი რომ ვიყავი ძველ ბათუმში ვასრულებდი ტურს და ისე უყვებოდი რომ მე ცოტა გარეუბანში ვცხოვრობ ან მე მანთაშეველი ვარ ხანჭაობელი ვარ ხან მანთაშეველი რომ მკითხო ეს შაფათავაზე ვცხოვრობ ამას წინ უკვე დავიწყე რომ ივანე ანდრონიკაშვილის სახელობის ქუჩაზე ვცხოვრობ და 4 ჯერ არჩეული მერი იყო ლუკა ასათიანის შემდეგ ამასაც ვყვები და მიყავს უკვე ტურისტები იქ სადაც რეალურად არის ყოფილი საპორტო დასახლება სადაც დაიწყო ბათუმი პრინციპში ხო მე როგორ განვითარდა იქეთ პორტის უბნის შესახებ ადრე რა მჭირდა იცით იმდენად ვაწონებდი ჩემს ქალაქს მე თვითონ ჩემს განცდას გეტყვით რომ იყო უბნები სადაც არ მიმყავდა ეს ტურისტი მე თვითონ რეკლამით ვიყავი და კავებული და ახლა სწორედ როგორ ბათუმს ვაჩვენებთ იცი აი აქ ვცხოვრობ მე ეს არის ჩემი მისამართი აი აქ დავდივარ მე ამ სკოლაში დავდიოდი ეს იგივეა როდესაც ტურისტი ჩამოდის და ეხა არ უნდა შენი პირობითად არ ვახსენებ ბრენდს ისე მაგრამ რაღაც ძვირადღირებული ბრენდი და მოსწონს ფარეხის ბაზრობა ხო სადაც ის სუნელები რაღაც ავთენტური თევზის ბაზრობა არის არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობა ესე მგონია ხომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ტურისტული ობიექტია ბათუმში სადაც იგრძნობა ეს რომ გვეკითხებოდნენ ღვინოს სადავლევთ კარგსა ერთხელ ვიხუმრე რომ ქართველთან სტუმრად ოჯახში თქო იმიტომ რომ თქვენ იცით კაცო არის ძალიან ბევრი ლოკაცია სადაც კარგ ღვინოს გთავაზობენ მაგრამ არის ისე შემთხვევითი ამბებიც ხომ იცით თქვენ ქუჩის ბაზრობებიც თუმცა იქაც შეიძლება ნამდვილად კარგი ღვინო დალიო მაგრამ ისე მოუყევი რა როგორ წარმოვიდგენდი რომ ხალხი მეტყო და რომ ხვალ შენთან მოვდივართ სტუმრად ზუსტად ეს ავთენტური ქართული კულტურა მნიშვნელოვანი აი იგივე მაგალითად სტამბულში როდესაც ჩადის ადამიანი ხო პარალელურად რო გავალოთ 1000 ფეშენებლური სასტუმრო და მაღაზია მაგრამ გრანდ ბაზარში მიდის ხოლმე ყველა სწორედ იმ რაღაცა იქაური ავთენტური კულტურის დასაგემოვნებლად და ჩვენთან ეს ტრადიცია არსებობს პოტენციალი უზარმაზარია პროფესიონალი ხალხი არსებობს და წინ მოკლედ სრული სვლით კი ბატონო შევეჯახებით ამ ინდუსტრიალიზაციას თუმცა ჩვენ გვჯერა რომ რაღაცნაირად გაუწევთ კონკურენციას სახლი რო ახსენე ახლა სასტუმრო ოთახი რო ქონდათ და გვერდიდან შესასვლელი ეს უცხოელისთვის არის როგორი აღმოჩენა რომ დიასახლის შესაძლო სტუმარი არც კი ცოდნოდა ვინ იყო და ეგრძნო რომ ესე იგი იყო ღამით სტუმარი მოვიდა არ შეაწუხა დიასახლისი და ღამე გაათია და წავიდა იმიტომ რომ პატარა დასაპურებელ საკვებსაც კი ტოვებდნენ აჭარა არის ისეთი საქართველოს ზოგადად მაგრამ რა კი ახლა აჭარიდან ვემსახურებით საქართველოს
საქართველოს და აჭარაზე ვსაუბრობთ, ამოუწურავი კიდობანი, აი არ სრულდება და ღმერთს მადლობა, ისტორიები აქ ისეთია, რომ ხო და აი ზუსტად ეს ფაქტორი, რაც მე არ ვიცოდი ეს ისტორია, რომ ცალკე შედის სტუმარი. ეხლა უკვე თანამედროვეობაში არა, მაგრამ ძველი სახლები როგორ შენდებოდა, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. გვერდით კიბე ქონდა და სტუმარი შეიძლებოდა ღამით, ანუ ღამის გასათევად იცით თქვენ რომ როგორი რთული რელიეფი აქვს მაღალმთიანი აჭარას განსაკუთრებით. ეს ნიშნავდა რომ ყოველი სახლი მზად არის სტუმარი, მიყავს სტუმარი ღვთისა, ეს ქართული პრესტიჟის სოფლიოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი კოდი და ფრაზა ჩვენთვის იყო ესეთ ჩვეულებრივი ამბავი. მე სულ ვამბობ იმას, რომ აი ზუსტად ის რაც გამოგვარჩევს დანარჩენი მსოფლიოდან, ეს არის ქართული სტუმარ მასპინძლობა და ეს კულტურა, ფენომენი, ხო? ხა ბუნება სამზარეულო შესაძლოა ვიღაცას კიდევ გქონდეს, უარესიან უკეთესი, თუმცა ეს სტუმართმოყვარეობა და ეს სტუმრის ესეთი დაფასება, ესეთი მიდგომა, რომელიც აისახება ჩვენს პოეზიაში და ყოფიერებაში დღემდე, ეს უნიკალური, ეს წმინდა ქართული ფენომენია. მე არ ვიცი, ოდესმე თუ დავწერ მემუარებს ეს რაღაცებს ვიმუქრები და მე მეზარება და არ უწერ, დრო არ მაქვს და თავს ვიმართლებ რაღაცებით, მაგრამ ადრე აი ტურიზმის სფეროშიც ხომ ვამბობდით, რომ რაღაც სახელებზე კონკრეტულად რომ რთულია მიაწოდო სტუმარს და რთულია აი ვიღაცები არ ითარგმნება მაგალითად აი ვაჟა რა თქმა უნდა რთულია მე კი არ ვამბობ რომ ჩვენ მოვახერხეთ და მე და ჩემ სამეგობრომ გავაცანით მაგრამ გააჩნია როგორ მიაწოდი ამბავს თორე ამბის დონეზე ხა რითმის დონეზე ვერ გადავიდეთ მაგრამ ამბის დონეზე ისე მიგვაქვს რომ იცით არისო მსოფლიოსთვის მნიშვნელოვანი სახელები და არის რაღაც სახელები შეიძლება ვერ მიიტანო არ არსებობს ისეთი სულ განაბური გისმენენ და ჩვენ აი ჩარგალში ჯერ ვირტუალურად ვამოგზაურეთ სტუმრები სანამ ავიყვანეთ მოვამზადეთ იმისთვის აი როგორი განცდა მქონდა იცით აი განვიცდიდი რომ მივა რომ ნახავს რაღაცა მე იმასაც განვიცდიდი რომ ერის მიმართ კითხვები ხომ არ ექნება რატომ იყო ეხლა კლდიაშვილის მუზეუმში რომ მიიყვან და იმას რომ გაიგებ რომ დავით კლდიაშვილის დასაკრძალი პალტო არ ქონდათ და სერგოს წერილი არსებობს ეს ამბები რთულია მაგრამ ეს როცა გაიგებ რომ ეს არის მსოფლიო რეალობა და მსოფლიო იდგა პრობლემების წინაშე და დგას და ეს შენი პირადი სირცხოლი არ არის არ უნდა დამალო ამბავი უნდა თქვა ეს გზა რომ არ გაევლო ასეთი დავით კლდიაშვილი ჩვენ არ ვეყოლებოდა ხამნა ჩვენ საუბრობთ ძალიან ბევრს და ძალიან საინტერესოდ თუმცა თქვენ რაღაცა თქვენი დაკვირვებით დარწმუნებული ვარ გექნებათ ამის კომპეტენციაც აი რა არის ეს მთავარი გამოწვევა დღეს რომ ეს ინტერესი არ დაიკარგოს კონკრეტულად ამ ჩვენი რეგიონის მიმართ ხა აჭარაზე ვსაუბრობთ და რა არის ის მნიშვნელოვანი ფაქტორი, რითაც შეგვიძლია რომ პირიქით უფრო მეტად მოვიზიდოთ ეს ინტერესი, თუნდაც ვიდრე იყო აქამდე, იმიტომ რომ განვითარების პროცესში ქალაქის урბანიზაცია იქნება თუ ეს ნებისმიერი სხვა, ეხლა მე რაღაც რამდენიმე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი არის, რომლის მაგიროდაც თუნდაც აპირებენ რომ რაღაცა უზარმაზარი ცათამბჯენი ააშენონ. აი რა არის ის მნიშვნელოვანი ნაწილი, რასაც გავაჟღერებით თუნდაც ჩვენი ეთერიდან რომ ეს ინტერესი იყოს მუდმივი თუნდაც ტურისტისთვის. ნებისმიერს ეს იქნება მოსული სტუმარს შეეხება უფრო სწორად მე როგორც მასპინძელ მხარეს თუ საჯარო პირს მოხელის გადაწყვეტილების მიმღებ პირს ორი სიტყვა ძალიან მნიშვნელოვანი მე მგონი ეს არის გულწრფელობა და ემოცია ანუ არ უნდა შეუშინდეთ და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ბათუმს ეს გულწრფელობა შენერჩუნებული აქვს არც სამუშაო მაგიდასთან დასხდომა უნდა იყოს პრობლემებზე საუბარი იმიტომ რომ ამ პრობლემებზე საუბარმა გადაჭრის გზები უნდა შემოგთავაზოს და გულწრფელობა ანუ თუ კი სტუმარი იგრძნობს რაც არ უნდა მჭერმეტყველი ვიყო თუ მე გულწრფელი არ ვარ და თუ მე მართლა არ მჯერა ამ ყველაფრის რასაც ვუყვები და თუ მე მართლა როდესაც ოსიპ მანდელშტამზე ვსაუბრობ მე თუ არ დავინახე ის რომ მართლა როდესაც ვეუბნები რომ დიდი ოსიპ მანდელშტამი გახდა ბათუმში ჯერ არ ამხელ პასუხისმგებლობას ვიღებ როდესაც მსოფლიო მნიშვნელობის ავტორზე ვამბობ რომ ის დიდი ბათუმში გახდა თუ მე ეს ისე გულწრფელად არ მივაწოდე და ისე კომპეტენტურად სიყალბე შესამჩნევია და უკვე დავკარგ ის გენიალურს და უბრალოს შორის რომ ძალიან პატარა ზღვარია ჩვენ ყველამ კარგად ვიცით რა დონეზეც შეიძლება აღფრთოვანდეს იმ დონეზე შეიძლება თქვას რომ ეს არის კარგად დამუშავებული
დამუშავებული ტექსტი, არა გულწრფელი. ჩვენ ყველას მონეტიზაცია არ უნდა იყოს პრობლემა, ჩვენ ყველა იმისთვის ვმუშაობთ, რომ უკეთესი ყვავილენდელი დღე გქონდეს, მაგრამ ხელფასა, დანაზღაურება, მაგრამ არის რაღაცები, რაც არ იყიდება და 21 საუკუნეში არაერთხელ მithkoms, ყველაზე ძვირფასი არის ემოცია. ემოცია უნდა გამოვიწვიოთ და შევთავაზოთ რაღაცები, რაც არ გამოსწორდება, სწორად მივაწოდოთ და შევთავაზოთ. თორე თუ რაღაცა მე არ მომწონს, თუნდაც ჩემივე ქალაქში და იმის ძაგება ასე დავიწყე სტუმართან. ეს ჩვენ შეგვიძლია სამუშაო მაგიდასთან გავაკეთოთ, სადაც ვისაუბრებთ ამ პრობლემაზე, შევთანხმდებით ან ვერ შევთანხმდებით, მაგრამ შესაძლოა სხვადასხვა პოზიციაზე ვიდგეთ, სხვა ჭრილში წავიდა ეხლა საუბარი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი მგონი ეს არის, რომ ორივე მხარეს უნდა გჯეროდეს, რომ უკეთესი მომავლისთვის ვიბრძვით. მე პატივისცემას ბოლომდე შევინარჩუნებ ადამიანის აზრს საერთოდ რომ არ ვითვალისწინებ და თუ მჯერა რომ ის გულწრფელია და ნამდვილად გონია რომ კარგს აკეთებს ჩვენი ქვეყნისთვის და ქალაქისთვის. აი მე და ანიმ გავიცადეთ წინა დღეს არაფორმალურ გარემოში ერთი ქალბატონი რომელმაც ესეთი ფრაზა თქვა რომ 21 საუკუნის და ბოლო პერიოდში რატომღაც ეს გულწრფელი ემოცია თითქოს გოიმობა გახდაო თუ აი რაღაც გოიმურად აღიქმებაო და სუბტონად აღიქმებაო ხო და ეს ალბათ რაღაცა ახალ თავის პრობლემა და არ მინდა რომ დავასახელო თუმცა თითქოს რაღაცა ესეთი ემპათიურობა ამას გქვა გულწრფელი ემოციის გამოხატვა თითქოს არ არის რაღაცა არ ვაპირებდი ამ თემას შევხებოდი მაგრამ არაფორმალური განათლების კოორდინატორიც ვიყავი რამდენიმე წლის წინ და საბედნიეროდ მაქვს ახალგაზრდა თაობასთან შეხება პირიქით ძალიან გულწრფელები არიან ძალიან უყვართ აი ვერ ვიტყვი რომ აინტერესებთ ტრადიცია აინტერესებთ ამის გაგრძელებაც თუმცა დოზები აქ ძალიან მნიშვნელოვანი თანამედროვეობას თავისი გამოწვევები აქვს ეძახის ეს ახალგაზრდობა სისხლის ხანეირად ეძახის თავისუფლების რა თქმა უნდა მაგრამ პირიქით ისეთი თაობა მოდის რომაც უნდა ვიამაყოთ რაც იგულისხმა ამ ადამიანმა რომ შეიძლება ვაზიარებდეთ თუმცა ვინ გვისმენს ვის ცალია ჩვენს მოსასმეად ისე დაჩქარდა ცხოვრების ტემპო რიტმი პრობლემები გადაღლილები ვარ დეზინფორმაცია აი ეს არის რომ აი ბევრჯერ გვაქვს გაზიარების სურვილი და მსმენელი არ გვყავს და ვიტოვებთ ჩვენში ამას რაც შემდგომ განაპირობებს სხვადასხვა სტრესს ემართება ეხლა არ მინდა რომ ეს ახსარება შევადარო მაგრამ არის შეხვედრები სადაც გრძნობ რომ ამ ადამიანს მოგზაურობაზე მეტად ეხლა უნდა რომ საღამოს იჯდეს და გელაპარაკოს და თან ძალიან მნიშვნელოვანია რომ იცის რომ შეიძლება ჯერ არ აქვს დაგეგმილი რომ მეორეჯერ და მესამეჯერ ჩამოვა გელაპარაკოს და იყოს გულწრფელი და ისეთი რაღაცა გაიხსენოს ისეთი შიშები გაიხსენოს ბავშვობის რომელზეც ეხლა იქ სადაც თავს იწონებს საზოგადოებაში ამაზე არ ილაპარაკოს ან ვერ ილაპარაკოს ძალიან გულწრფელები არიან და ჩვენ სფეროში ამიტომ არის კონფიდენციალურობა ძალიან პსიქოლოგიურ ტურებზე შეგვიძლია ვიფიქროთ საქართველოს ასეთი ადამიანებისთვის ზედმიწევნად გამოჭრილი ადგილია სადაც ნებისმიერი ადამიანი შესაძლოა გახდეს შენი გამზიარებელი ხო როგორც ეს ტაქსის ძღოლი ბარმენი სადღე გრძელოს რა დატვირთვა ჩვენ ზუსტად სადღე გრძელოს დროს იღებს სულს და გულს ადამიანი და მაშინ ძალიან გულწრფელია მე არ ვეთანხმები იმ აზრს რომ როგორც სადღე გრძელოს მოусმინე და დაივიწყეო ღმერთმა უკნას იმიტომ რომ მე მგონია რომ ადამიანს რაღაცა რისი თქმაც უნდა და ლოცვაც უნდა ამ ყველაფერს აკეთებს თან უნდა ირეკლავდეს რობოტები ხო არა ვართ ჩვენ ქართველებმა თუნდაც ნადიმი და ვახშამი ვაქციეთ რაღაც მოფერების ჩახუტების და ხელოვნების ნიმუშად სადაც ადამიანები ერთმანეთთან კომუნიკაციას ახდენენ ხო რობოტები ხა შევჭამე გავიქეცი ეს მობეზრებული აქვთ ევროპაში და სწორედ ეს გამოგვარჩევს ხოლმე ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა თქვით არაერთხელ ნათქვამი ჩვენი მხრიდანაც ისინი საქართველოში მოდიან საქართველოს გასაცნობად ერთადერთი გამონაკლისი არის ბათუმი იმიტომ რომ იმდენად ინტერნაციონალია აქ რომ აქ მოგიწევს ჭარბიდოზებით სხვადასხვა ქვეყნის კულტურად შესთავაზო იმიტომ რომ ეს უკვე შენი ქვეყნის შენი ქალაქის კულტურა თორე არის ესეც კარგია რა თქმა უნდა ეს სიჭრელე რომ არ იყოს ხიბლს დაკარგავს ეს პატარა საქართველო ამდენ ვარიანტს ვერ შესთავაზებს დიდი მადლობა უმესი მადლობა არასდროს ყოფნის თამუნა ორაგველიძესთან საუბარი გვინდა რომ საათობით ვისაუბროთ ვისიამოვნეთ უმესი მადლობა ბედნიერ ახალ წელს გისურვებთ ჩვენს ქვეყანას წარმატებებს
მატებებს უსურებთ, გემშვიდობებით და მაყურებელს შევხვდებით 31-ში ღამით, ხომ? როგორც ჩვენი წყვილი, თორემ დიდი შესვენება ჩვეულებრივად ორ შაბათს დაგიბრუნდებათ. მოკლედ, ისევ შეგხვდებით მალე. ისევ შეგხვდებით. მადლობა ყურადღებისთვის და მადლობა რომ ჩვენთან ერთად. მოკლედ, საუკეთესო წელი ჩვენ შეგვიძლია პრინციპში შევაჯამოთ არა გასული წელი ჩვენი ეთერისთვის. არის ჩვენ კიდევ ხვდებით მაგრამ მე მგონი აღარ. 31-ში ღამით ხო ხვდებით. კი ბატონო, მაშინ დანარჩენს იქვიტყვით. შევაჯამოთ და დიდი შესვენების წელი. ბედნიერით გამოგვიყვეთ დროებით. დროებით. კარგად, ბრძანდება.